Amar Cobat Adana Kamar Coba Yerine. Çok Mahlut Gargat Körögöre Kart Merhaba bir şans matlı. Ocaşı Şöyle Gargat matlı kayhare. Sosumat mogi git hatagir. Çemgana Didisi var ulit kadar etsin Kayhare, oğlum. Ogesal mebit, mego brebo. Tamam, zidomis. Mogesal mebit Me ერთი თხოვნა მექნება რომ კამერები და მიკროფონები გამორთეთ. სანამ ბატონი ვერ ლექციას დაიწყებს და მე თუ საჭირო გახდება ჩართეთ მიკროფონი და დავეკონტაქტოთ კითხვა-პასუხი ჩვენი დღევანდელი ლექციის თემა ნახეთ რაც არის. ეს არის ლექცია დისკუსია, დიალოგი ასე ვთქვათ. მშობელთა პედაგოგიზაცია და ბავშვის უფლებებზე. ეს ლექცია ტარდება, ჩემო მეგობრებო, UNICEF-ის ეგიდით. UNICEF-ი არის გაეროს ბავშვთა ორგანიზაცია. თქვენ ახლა უკვე დასრულები ხართ და ჩახედული ხართ ძალიან ბევრი ამ საქმეებში და იცით რომ გაეროს ბავშვთა ორგანიზაციის აქტივობები როგორ ჩანს ჩვენი ქვეყნის მასშტაბით. მას ხელმძღვანელობს ძალიან ცნობილი პიროვნება პროფესორი ღასან ხალილი, რომელიც ჩვენი უნივერსიტეტის საპატიო პროფესორი გახდა. მისი წიგნი ითარგმნა ქართულ ენაზე, ეს თქვენ გამოგადგებათ და მისი რედაქტორი გახლავთ ბატონ იმერ ვასილაძე. და ძალიან სასარგებლოა, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი. ჩვენ ათასნაირი, ბევრნაირი ფორმის ტრენინგები გვაქვს დაგეგმილი აი ამ მიმართულებით. სულ ეხლა ხან ჩვენ 20-ში ქონდა ტრენინგი და მე ვიცი, რომ იქ რამოდენიმე პიროვნება ჩართული იყო აი ამ თქვენი მასწავლებლის პროგრამიდან. განცხადება მე დავდევი იქ Teams-ში და სასურველი იყო, რომ მეტი ყოფილიყო და აქაც ველოდი, რომ მეტი იქნებოდნენ აი ამ ლექციის მსმენელები, მაგრამ იმედია შემოგვიერთებიან თანდათან. ძალიან საჭირო თემა არის ეს და მე დაგპირდი თქვენ თავში და კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ ყველა აქტივობა რაც იქნება ეს UNICEF-ის ეგიდით იქნება თუ ფაკულტეტის თუ უნივერსიტეტის ყველაფერში მინდა რომ თქვენ აქტიურები და ჩართულები იყოთ იმიტომ რომ აქ მე ეხლა ესეთი მოდულები მოდის რომლებიც აკრედიტაციას გაივლიან ამ მოდულებს ვინც შემოუერთდება და ტრენინგებს გამართავთ ჩვენ მიიღებს მონაწილეობას იმათ მე სერტიფიკატებს მიცემ და ეს სერტიფიკატები გარკვეულ ასე ვთქვათ, კრედიტებს მოგცემ თქვენ, ვინც მასწავლებლები ხართ, იმიტომ მიუთითე მე იქ, რომ მინდოდა ისინი ჩართული იყვნენ, ვინც მასწავლებლები იყვნენ და მასწავლებლები ხართ ყველაზე ყველა და აი ამ ღონისძიებებში ყველანი უნდა იყოთ მეტად აქტიურად ჩართული. ეს არის ჩემი მოწოდება თქვენამდე და ჩვენ კიდევ ერთხელ შევხვდებით და 1000-ჯერ ერთმანეთს, ძალიან ბევრჯერ და მე მოგიწოდებთ, რომ ძალიან აქტიურები იყოთ ამაში და ბევრი რამე წაიღოთ აქედან. ეხლა 5 ნოემბერს კიდევ დაგეგმილი არის თვითონ ღასან ხალილის ლექცია უნივერსიტეტში ფიზიკურად საავტო დარბაზში. სურველებს შეგიძლიათ მე ამასაც დავდებ Teams-ში და შეგიძლიათ იქაც მიიღოთ მონაწილეობა. ასე რომ ეს საკითხები არის ჩაშენებული სასწავლო პროგრამებსა და კურიკულუმებში და თქვენ სკოლებშიდაც უნდა ჩააშენოთ, თქვენ სკოლის მასწავლებლებთანაც მუშაობთ, მოსწავლეებთანაც მუშაობთ და მასწავლებლები რო იქნებით, ეს საკითხები ხვალდაზე კიდევ დაგჭირდებათ და ამიტომ მე მინდა რომ მეტი აქტიურები იყოთ ამ პროცესში. ეხლა რაც შეეხება ჩვენ დღევანდელ შეხვედრას. ჩვენთან უნდა ჩართულიყო დღეს UNICEF-ის ანუ გაეროს ბავშვთა ფონდის საქართველოს ორგანიზაციის განათლების სამმართველოს უფროსი ქალბატონი ნაფია ჯოხაძე, მაგრამ სამწუხაროდ ის დაკავებული აღმოჩნდა ძალიან ბევრი ღონისძიებები აქვს ამ ორგანიზაციას და ვერ ჩაგვერთო და მომდენო ალბათ შეხვედრებზე მე ჩაგვერთება. სამაგიეროდ ძალიან დიდი პატივით და ძალიან დიდი პატივისცემით მინდა ვიმართო ჩვენს კოლეგას და ჩვენს მეგობარს ბატონ იმერ ვასილაძეს, რომელმაც დამატებით გამონახა დრო და აი ამ თემაზე დისკუსია წამოგვეწყო თქვენთან ერთად. ეს ლექცია არ იქნება სტანდარტული ისეთი როგორიც დაუშვათ უნდა იყოს, ეს იქნება ლექცია დისკუსია, დიალოგი. აქ თქვენი მოსაზრებები რაც არის, ნებისმიერი საკითხი ამ მიმართულებით შეგიძლიათ თქვენ წამოწიოთ და ბატონი ვერი ამაზე ჩვენ მოგცემს განმარტებებს და გააკეთებს შესაბამის რეაგირებას, ასე რომ ჩვენი მე მგონია საინტერესო უნდა იყოს. მე ბოლოს მაინტერესებს თქვენი შტაბეჭდილებები და აქაც კიდევ ჩატი გვაქვს ჩვენ და აი აქაც შეგიძლიათ ეს ყველაფერი დაწეროთ და ბოლოს შეაჯამოთ და თქვენი შტაბეჭდილებები გითხრათ ამაზე როგორ არის და როგორ იყო ეს. ნოდარ ჩაწერას გააკეთებს ბატონი ნოდარი, ალბათ ჩვენ ამას მე გავითვალისწინებ და მარეხი ზაქარიშ ჩვენთან, ხო აქ არის მარეხი და ალბათ ამ ჩანაწერის მიხედვით რაღაც წამახალისებელ სერტიფიკატებს ამ ხალხს მე მივცემთ ჩვენ, ვინც დამატებით ამ ლექციის მსმენელი იყო დღეს. ასე რომ წარმატება მინდა, გისურვოთ, შემოგარგებო. მთელი ორი საათი ნახევარი იქნება თუ ორი საათი ჩვენ ერთმანეთის გვერდით ვიქნებით, ნებისმიერი საკითხი რაც ამ თემებს ეხება შეგიძლიათ წამოწიოთ და დიდი მადლობა მინდა წინასწარ უთხრა ბატონ იმერს და იმედია რომ ის ისევე პროდუქტიულად და ნაყოფიერად წაიყვანს ამ შეხვედრას როგორც ჩვევია და
სიახლეს გავიგებთ ძალიან ბევრს ამ მიმართულებით. ბატონ აიბერ. ხო, შემოგვიდა. გისმენთ ბატონო მამულო. ხო, დიდი მადლობა წარდგენისათვის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ჩემო კოლეგებო. როგორც ბატონმა მამული მოგახსენა, დღევანდელი ეს ჩვენი შეხვედრა ტარდება იუნისეფის ეგიდით და ჩვენ საუბარი გვექნება საოჯახო აღზრდისა და მშობელთა პედაგოგიზაციის პრობლემებზე და ბავშვთა უფლებების დაცვის კუთხით. ახლა, როდესაც ვიწყებ საოჯახო აღზრდის საკითხებზე დისკუსიასა და მსჯელობას, პირველ რიგში აუცილებლად ჩვენ საუბარი უნდა დავიწყოთ აღზრდასთან მიმართებაში. მაგრამ ცრად არ ვისაუბრებთ ისე, როგორც შეიძლება ვისაუბროთ აღზრდის ნებების ან პედაგოგიკის ნებების განმარტების დროს. მე მინდა ზოგადად ჩვენი სადისკუსიო თემიდან გამომდინარე შეგახსენოთ, რომ აღზრდა ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესი, რომელიც კარგად მოგეხსენებათ თქვენ მასწავლებლებს, ახდენს გავლენას ბავშვის განვითარებაზე. თავად პროცესი არის სისტემა, რომელიც ქმნის ზნეობრივი, შრომითი, გონებრივი, ესთეტიკური, ფიზიკური აღზრდის ერთობას. და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ აღზრდის მთავარი მიზანი არის პიროვნების არსის ჩამოყალიბება და გაგება. ჰარმონიულად განვითარებული პიროვნების ფორმირება, რაც რეალიზებული არის სოციალურ ურთიერთობებში, იმ სფეროებში, სადაც ადამიანი სრულყოფილად ფლობს თავის თავს, სრულყოფილად აყალიბებს თავის თავს. თქვენ ვიწრო გაგებით მოგეხსენებათ აღზრდის პროცესის არსი. ეს არის სწორედ აღზრდის თერის პროცესი, რაც მე ვთქვი წეღან, რომ რეალიზებული არის სოციალურ ურთიერთობებში ადამიანი. ხოლო ფართო გაგებით აღზრდის პროცესი, ეს არის ბავშვზე ორგანიზებული ზემოქმედების პროცესი. და უნდა აღვნიშნო, რომ ამ კონცეფციის ვიწრო და ფართო გაგება დღეს თანაბრად არის გავრცელებული და ის პოპულარული სარგებლობს პედაგოგიკურ ლიტერატურაში. თქვენ კარგად მოგეხსენებათ ოჯახის როლი ზოგადად პიროვნების ფორმირების პროცესში. და მე ორიოდეს სიტყვით მინდა გითხრათ, რომ ოჯახი ეს არის ისტორიულად აღზრდის ერთ-ერთი ძირითადი ინსტრუმენტი, აღზრდის ერთ-ერთი ძირითადი ფაქტორი და ამ საქმეში მას ეხმარება მისთვის ხელმისაწვდომის საშუალებები. და ალბათ გაჩნდება კითხვა, რა არის ეს საშუალებები? ეს საშუალებები არის ტრადიციები, უფროს უმცროსობის წესი, თვითაღზრდის ფართო არსენალი და სხვა. ეხლა, როგორც ბატონმა მამული მოგახსენათ, ჩვენი საუბარი მარტო არ იქნება. ბატონო იმედი, თქვენ ისმა გაითიშა. გეთიშება. ჩვენი საუბარი იქნება აგებული კითხვა-პასუხზე გარკვეულწილად და დიალოგის საშუალებით ჩვენ დღეს შევძლევთ ბევრ მნიშვნელოვან საკითხზე პასუხის გაცემას. მე პირველი კითხვა, რომელიც ახლა მე თქვენს წინაშე მინდა დავსვა, იქნება ასეთი. აი, თქვენ როგორც მასწავლებლები, როგორც მშობლები, მომავალი მასწავლებლები, როგორ ფიქრობთ, როგორი არ უნდა იყოს ოჯახური ურთიერთობა? მაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება, თქვენი ხედვა ამ საკითხთან მიმართებაში და შემდგომ მე კიდევ კონკრეტულად უფრო ფართოდ გავშლი ამ საკითხს. ანჟელინა ნემსწერიძე იწევს ხელს. თხოვთ, ანჟელინა. დიახ, მოგესალმებით. ჩემს ოჯახური ურთიერთობა პირველ რიგში არ უნდა იყოს მკაცრი. უნდა იყოს თბილი, მეგობრული, ისეთი, რომ ბავშვი უნდა იყოს მშობელზე ძალიან მინდობილი. არ უნდა ქონდეს რაღაც შიში, არ უნდა დაომალოს მშობელს რაღაც მისი პრობლემები. ზოგ შემთხვევაში არ გამოგვდის, ახლა მე ჩემი გამოცდილებიდან ვიტყვი, რომ მე რომ მინდა რომ ვიყო ისეთი მშობელი, რაღაც მომენტში მაინც არ გამომდის და არა ვარ ჩემი თავით კმაყოფილი. და კიდევ მინდა ვთქვა ის, რომ შეიძლება მე სხვა ბავშვთან უფრო რაღაცა გამოვხატო, როგორც მე მინდა ვიყო ვიდრე ჩემ შვილთან. დიახ. არის, ხო.
არგით მადლობა ანჟელინა თამთა ძინძიბაძეს სურს გამოთქვას თავისი მოსაზრება გისმენთ თამთა დიახ ანუ არ უნდა იყოს კონფლიქტური და დაძაბული გარემო ოჯახში და არ უნდა იყოს ტოქსიკური გარემო ეს ძალიან ძაბავს ბავშვებს და აისახება მათ ფსიქიკურ გარემოს და ხასიათზე მათ სიგურ გარემოზე და ხასიათზე მადლობა თინიკო შვანგირაძე რას გვეტყვისება გისმენთ თინათინ მოგეთავებით. ნატიან ბავშვები ზოგადად მაგალითის საფუძველზე იზრდებიან. მე მგონია რომ ბევრი ფაქტორი უნდა იყოს გათვალისწინებული. აქ შეიძლება დავიწყოთ იქედან რომ ოჯახში უნდა იყოს ერთმანეთისადმი პატივისცემის დამოკიდებულება და ამ მაგალითის საფუძველზე ყველა რომ მნიშვნელოვანია ოჯახის წევრი. ამ მაგალითის საფუძველზე თვითონ ბავშვიც მსგავსი მიდგომით გაიზრდება. ხო, ესე იგი თქვენ ფიქრობთ, რომ ალბათ უფროსების მაგალითზე უნდა იყოს აგებული ურთიერთობა, ხო? ასე მე ასე გავიგეთ, ა თინიკო, ხო? ხო, კარგი, მადლობა. აი გოჩა ნარსია იწევს ხელს, ისმენთ გოჩა ბატონო? გამარჯობათ. გამარჯობა. Ну ყველა ჩვენ ну вот всем думаем, да, ჩვენი ოცნება იდეალური ოჯახი, იდეალური ოჯახი. К сожалению, не получается, потому что ჩვენ ვაკეთებთ ისეთ ახალ ოჯახს, არ გვინდა რომ ჩვენი ოჯახი იყოს როგორც იყოს იყო ჩვენი ბავშვობაში და ეს არის ყველაზე თავარი каждое новое поколение აკეთებს ახალ რაღაცას, ოღონდ они забывают И самое важное вот то, что поколениями даётся. Ну ту ваавигеп საქართველოს ოჯახს, ეს ერთი არის. ევროპული ოჯახი ეს მეორე არის. ე აზიური ოჯახი ეს მესამე არის. ჩვენ გვაქვს ну ხუთი კონტინენტი და ხუთი კონტინენტი და ყველა ну ყველა კონტინენტს აქვს თავისობრივი ну понятие ოჯახი. გასაგებია გოჩა ბატონო, თავისთავად ეს გამორიცხული არ არის რომ აი ყველა ერს და ყველა ქვეყანას კონტინგენტს კი არა, ყველა ქვეყანას და ერს კონდეს თავისი გაგება ოჯახისა და თავიდანვე მე მითხო გავაკეთე ასეთი განმარტება რომ აი რა სოციალურ ურთიერთობებში და გარემოში მიმდინარეობს ოჯახი, ოჯახის თანაცხოვრება და ქმედება, ეს ძალზე დიდ როლს თამაშობს პიროვნების ფორმირების процессе და იმ ოჯახურ ურთიერთობებზე, რომელმაც გარკვეულწილად ხელი უნდა შეუწყოს ბავშვის პიროვნებად ფორმირების პროცესს. მადლობთ გოჩა ბატონო. თამთა ცხადაძეს დაამატეთ კი. დიახ, ის ერთს ვთქვი და ну, одну скажу и всё. Роца ოჯახში არის поколение, бебия, бабуа, мама, деда. Да. ეს არის ყველაზე ჩემთვის. ეგა ჩემი აზრი არის. შეიძლება ბევრი არ დამეთანხმოს. ეს ასეთი ბავშვი იქნება, ну, странный ребёнок. Кто воспитывает რომელი თაობა ღზდის ბავშვს? ღზდის, ხო, აღზდის, ხო, რომელი თაობა აწარმოებს ბავშვის აღზდას, ხო? ალბათ, კი ბატონო, ესეც გარკვეულწილად ფაქტორი არის ერთ-ერთი პიროვნების ფორმირების პროცესში. მადლობთ გოჩა ბატონო. ეხლა თამთა ცხადაძეს მოусმინოთ და მე უფრო გავავრცობ ამ ჩემს მიერ დასმულ კითხვას. კოლეგებო, გისმენთ თამთა გენაცვალე? მოგესალმებით. მე ალბათ არ მეყოფა განკუთვნილი დრო იმ წარმოდგენებისთვის, რაც ამაქვს ოჯახთან დაკავშირებით. კი, მაგრამ მე თანდათან ჩავერთვებით, სამთა კიდევ ბევრი კითხვა მექნება ასეთი თანდათან და აი აქტიურად შეგიძლია ჩაერთო ამ პროცესებში. აბა გისმენ ახლა? პირველ რიგში მე ვისურვებდი ნებისმიერი ბავშვი დაიბადოს ისეთ ოჯახში, სადაც დედა და мама ფსიქოლოგიურად იქნება მომზადებული შვილის გაჩენისთვის. იქნება გათავისებული, რომ არამხოლოდ გვარი გრძელდება შვილის შეძენით, არამედ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გვეკისრება სახელმწიფოს, ქვეყნის, კაცობრიობის, დედამიწის წინაშე ზოგადად, რომ უნდა მოევლინოს ქვეყანაზე ახალი ადამიანი, რომელიც პიროვნება უნდა იყოს ღირსეული თავისი ღირებულებებით, ზნეობით და ძალიან დიდ პატივს მცემ ტრადიციულ წესებს, თუმცა
თუმცა ვისურვებდი საუკეთესო იყოს არჩეული, გამოყენებული, ახალი, აღმოჩენილი და გადმოტანილი რეალობაში და კიდევეც დავამატებ, რომ მე პირადად მინდა ჩემ შულთან მუშაობაში, ანუ თანაცხოვრებაში სიტუაციის შესაბამისად შემეძლო სწორი გადაწყვეტილებების მიღება და ეს არ იყოს სტანდარტული დაწერილი წესებით, რომ ეხეშათ რა თქვა ბავშვს უფროსი რო ეტყვის, ის უნდა გაიგონოს და მორჩა. ამ დამოკიდებულებას არ მივე მხრობი, რა ვიცი, ესე სტანდარტულად. მადლობ თამთა. ძალიან კარგი და ნაყოფიერი ჩემი საზრის დისკუსია გამართა, იმიტომ რომ ასე თუ ისე არსი ძირითადად წარმოვადგინეთ თუ როგორი არ უნდა იყოს აი ოჯახური ურთიერთობები და თქვენ როგორი გინდათ. აი ითქვა რომ ჩვენთვის ყველასთვის სასურველია იდეალი რაღაც განსაკუთრებული, ქვეცნობიერა თუ ცნობიერა. აი ჩვენეული ხედვიდან გამომდინარე. ამიტომ პატარა ექსკურსაც გავაკეთებ მე ახლა მე ამ კუთხით, ხო? ოჯახის აღზელობითი ფუნქციის პრობლემები, აი წეგან ახლა ბატონმა გოჩამ თქვა რომ აი რამოდენიმე სხვადასხვა კონტინენტი გვაქვს და სხვადასხვა გვარად შეიძლება აიყოს და ამიტომ აი მოკლე ექსკურსიც მინდა თქვა რომ ოჯახის აღზელობითი ფუნქციის პრობლემები ზოგადად ყველა კონტინენტზე კი არა, ჩვენი რეალობიდან გამომდინარე, ქართული რეალობიდან გამომდინარე, მინდა თქვა რომ არის გაშუქებული ფართოდ ქართულ პედაგოგიკურ მეცნიერებაშიც და აი იაკობ გოგებაშვილის ნაშრომებში ასახული არის მშობლის როლი ღირსეულ ქართველთა აღზრდის საქმეში. და იაკობ გოგებაშვილს მიაჩნდა რომ ბავშვის უპირველესი აღზრდობითი გარემო ეს არის ოჯახური გარემო და მას მიაჩნდა რომ აი ეს გარემო უდიდეს აღზრდობით ზეგავლენას ახდენს ბავშვის სულზე და მას მიაჩნია რომ თუ გსურს ბავშვთა აღზრდის საქმის გაუმჯობესება ეს პირველ რიგში ოჯახის საერთო კულტურის ამაღლებით უნდა დაიწყოთო. აი მას მიაჩნია რომ ბავშვთა აღზრდის საქმის გაუმჯობესება შობლის შეგნებაში მათი შვილის კარგად აღზრდის გაცნობიერებითა და გამტკიცებით უნდა იწყებოდესო და ოჯახში ბავშვის სულიერი წრთობის და ფიზიკური წრთობის პირობებს იაკობ გოგებაშვილი მიხედვით ვერ გადააჭარბებს ვერ სიმდიდრე, ვერ სხვა რაღაც მომხვეჭელობა, არამედ აუცილებელი არის რომ შობელმა დედა მამამ ორთავებ ერთობლივად თავი მიუძღვნან თავიანთი შვილების აღზრდას სასარგებლო ადამიანებად, ისეთ ადამიანებად რომ ისინი წაადგება ქვეყანას და წაადგება იმ საზოგადოებას რომელ საზოგადოებაშიდაც მათ უწევთ მოღვაწეობა და საქმიანობა. Ну, ხე თქვენ მომავალი მასწავლებლები ხართ და მე პერიოდულად გზადაგზა გირჩევთ და გეტყვით წიგნებს, რომელიც შეიძლება წაიკითხოთ ამ კუთხითა და ამ თვალსაზრისით. ბოლოს რამოდენიმე წიგნსაც დაგისახელებ, რომლებიც წაგადგებათ როგორც თქვენს პედაგოგიურ მოღვაწეობაში და საქმიანობაში, ასევე როგორც მშობლებს თქვენი ოჯახის და ოჯახური აღზრდის ისე წარმართვის კუთხით, რომელზედაც თქვენ უცნებობდით ოდითგანვე და როგორც ახლა აგერ თამთა ცხადაძემ აღნიშნა. აი არის ასეთი წიგნი, უშანგი ობოლაძის წიგნი დედაშვილობა. ეს წიგნი მიეძღვნა აღზრდის პრობლემებს და აი ამ წიგში ავტორი ყურადღებით ეკიდება ოჯახში სოციალური პრობლემების არსებობას, რომელიც ხშირად მრავალშვილიანი მრავალშვილიანობის უპროსტორად შემცირების მიზეზი ხდება და ის საჭიროდ მიიცნევს სახელმწიფოსაგან ოჯახისადმი მეტ დახმარებას. და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ქართული ოჯახი ისტორიულად დაფუძნებული არის ერთ ცოლქმრულ კავშირზე. წარმოადგენს ქართული ოჯახი ქართველი კაცი ის ერის სახელმწიფოს სიცოცხლის უნარიანობის აწყოსა და მომავალში მისი კეთილდღეობის საფუძველთა საფუძველსა და ღირსების საზომს. აი აქედან გამომდინარე ქართულ რეალობაში
მიჩნეული არის ქართულ რეალობაში, მიჩნეული არის, რომ ბავშვი ეკუთვნის ხალხს, ეკუთვნის მამულს და მისი მორზანება ამ ქვეყნად და მისი აღზრდა ერის ინტერესების შესაბამისად, ერის ეროვნული და პირადი მოვალეობებიდან გამომდინარე ჩვენი თითოეული დედის და მამის მნიშვნელოვან საქმეს წარმოადგენს. აი ასეთი არის ქართული ხედვა ზოგადად, ზოგად ისტორიული კუთხით, საოჯახო აღზრდის თვალსაზრისით. დღეს ახლა თქვენს კარგად მოგეხსენებათ, რომ გლობალიზაციის ეპოქაში თანდათანობით იცვლება აღზრდის პროცესის პერიპეტიები, აღზრდის პროცესის არსიც და მნიშვნელობაც, მაგრამ მთლიანობაში ის მაინც ეფუძნება ძირითადად ოჯახს. და ჩვენ შეიძლება სხვადასხვა წიგნი, ლიტერატურა წავიკითხოთ და ვთქვათ, რომ აღზრდის პროცესის ერთ-ერთ ძირითად საფუძველს, ყველა ამ ლიტერატურაში აღნიშნულია, რომ აღზრდის პროცესის ერთ-ერთ ძირითად საფუძველს სწორედ ოჯახური გარემო წარმოადგენს. მაგრამ ალიზაციის აი ამ პირობებმა, თანამედროვე ტექნოლოგიებმა გარკვეულწილად შეცვალა შეხედულებები ოჯახური ცხოვრების წესზე, შეცვალა შეხედულებები ოჯახის იმ სიღრმისეულ საფუძველზე, რომელსაც გარკვეული როლი ენიჭება პიროვნების ფორმირების პროცესში. ამიტომ მე ახლა თქვენთან ასეთი კითხვა მინდა დავსვა. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ აისახა გლობალიზაციის ეპოქის გავლენა ოჯახური ცხოვრების წესზე? აი თქვენი მაგალითი არა შეიძლება ახლობლის ან მეზობლის ან ნათესავის მაგალითი იყოს, რა გავლენა მოახდინა, რა ცვლილებები შეამჩნიეთ თქვენ ამ თვალსაზრისით, რა პრობლემები გამოჩნდა ამ კუთხით? აბა ვის შეუძლია რომ ჩაერთოს დისკუსიაში ხელის აწევით ისევ ანჟელა ნემსი წვერიძე აქტიურობს, გისმენ ანჟელა? დიახ, მე პირადად ჩემი ოჯახის თემაზე მინდა ალბათ რომ ვთქვა, ეს გლობალიზაცია, საერთოდ ცხოვრების შეცვლა. ჩემი ბავშვობა რომ ახსენდება და ახლანდელი ის, ჯერ ეს კომპიუტერთან ჯდომა, ტელეფონთან, ეს ბავშვის გაღიზიანება გამოიწვია, მშობელი ეტყვის რამოდენიმე ჯერ ბავშვი არ გიჯერებს, მე რაღაც აი ამაზე მინდა ვთქვა, რომ რაღაცა ბავშვის გაღიზიანება, დაძაბულობა და უინტერესობა რაღაც, მარტო ეს მიჯაჭულობა ამ კომპიუტერზე და ტელეფონზე. წიგნის თემა ხედვაც არ უნდა, ზანისათად კითხულობენ, პასუხის გებლობა, რა ვიცი ასე. აი მადლობა ანჟელა, და ჩვენ მე ამაზე თანდათანობით ამ საკითხთან დაკავშირებით ვისაუბრებთ და არ ვავწოთ. აი რა უნდა გააკეთო შობელმა, როდესაც წიგთან არ მიდის? რა უნდა გააკეთოს შობელმა, როცა ეს კომპიუტერს არ შორდება? და ჩვენ ამას თანდათანობით აი ამ ნიუანსებს და ამ სიტუაციებს განვიხილავთ და იქაც ალბათ იქნება თქვენი აქტიური ჩართულობა საჭირო. კიდევ დარიგო გვასალია იწევს ხელს, თხოვთ და ქალბატონო დარიგო. ესალმები და ის უბრალოდ რაც ქალბატონ მანჟელამ თქვა, ის პრობლემა არის ჩვენთანაც. აი კომპიუტერს არიან ძალიან მიჯაჭულები, ძალიან ხასიათი აქვს შეცვლილი ბავშვი, საერთოდ ჩემი ბავშვი მოსხონარი იყო, გავდიოდი ვთამაშობდით დღევანდელი ბავშვი, მაგრამ ზოგჯერ რო ფიქრობ, შობელიც რაღაცნაირად ზოგჯერ რო არ გვცალია რაღაცა, ჩვენ თვითონაც ვაძლევთ, ხო? არის ეს პრობლემაც, რომ ოღონდ იმ მომენტში ჩუმად იყონ, რაღაცა ხელი არ შეგვიშალონ, არის ეს მომენტები. ჩემთან არის მაგალითად, რომ მეც რამდენჯერ მომენტი მქონია, რომ რაღაცა დრო არ მქონდა ან რაღაცა ას მიმიცია ბავშვზე ტელეფონი, რომ იმ მომენტში ჩუმად ყოფილიყო. მას მე მგონი შეიძლება ხელს, რომ ეს პრობლემა არის, რა ვიცი, ჩემთან არცე არის მაგალითად, თუთან არ ვიცი. კი, ხო, არის, ხდება ასეთი რაღაცები. ესურს რომ თქვას ორი სიტყვა, გისმენ ქეთევან?
მე ვფიქრობ, რომ გლობალიზაციის პრობლემამ ძალიან ბევრი დადებითიც მოიტანა და უარყოფითიც მოიტანა. დადებითი ის არის, რომ ინფორმაციები ყველასთვის მისაწვდომი გახდა და თუ კი ამას ბავშვი სწორად გამოიყენებს და მშობელის მიმართულებას მისცემს, ძალიან კარგი იქნება, მაგრამ სამწუხაროდ აი ამ კომპიუტერზე მიჯაჭვულობამ ინტროვერტების თაობა შექმნა. აღარ აქვთ სურვილი ადამიანებთან ურთიერთობის და ვირტუალურ სამყაროში არიან ჩაძირულები, მაგრამ აქ მიმაჩნია, რომ შობელი, აი რა დროსაც არ უნდა მივიდეს შვილი რაღაცა კითხვით, რასაც არ უნდა აკეთებდე, მართლა ყველა საქმე უნდა მიატოვო და მან უნდა დაინახოს, რომ შენ მის გვერდით ხარ, რაღაცა რჩევას აძლევ. მართალია, ეს ძალიან ძნელია ხა ამ დაძაბულ ცხოვრებაში, მაგრამ მაინც მიმაჩნია, რომ შობელმა აქ დიდი როლი უნდა ითამაშოს. სამწუხაროდ მაინც არის ეს მიჯაჭვულობა, მე კიდევ ვამბობ, მაგრამ თუ სწორი მიმართულება მიეცემა იმას, რომ იქ კომპიუტერში ის რას გააკეთებს და როგორ ინფორმაციას მოიპოვებს, გარკვეულწილად შეიძლება დადებითიც იყოს, მაგრამ ჩვენ რაღაცნაირად ხელი უნდა შეუწყოთ, აი ბუნებაში გავიყვანოთ, ოჯახმა ერთად რაღაცა გასვლები მოაწყოს, რომ მან დაინახოს, რომ ვირტუალური სამყაროს გარდა არსებობს კიდე ადამიანებთან ურთიერთობა, რომელიც აუცილებელია. აუცილებელი არის ბავშვისთვის და სამწუხაროდ მარტო ბავშვები არ არიან, უკვე მოზრდილი ჩამოყალიბებული ადამიანები არიან და მაინც ურჩევნიათ, რომ იმ ვირტუალურ სამყაროში უფრო მეტი დრო გაატარონ, ვიდრე ჩვეულებრივ ადამიანებთან ურთიერთობაში. ასე რომ სამეცნიერო ტექნიკურმა პროგრესმა და ამ გლობალიზაციამ დადებითიც ბევრი მოიტანა და უარყოფითიც. მთავარია, რა მიმართულებით წარმართავთ ამას ყველაფერს. მე მაინც ასე ჩნია. მადლობა ქალბატონო ქეთევან. Ну, ეხლა უსასრულოდ შეიძლება აი ამ საკითხთან დაკავშირებით საუბარი და ჩვენ თანდათანობით კვლავ ჩავერთვებით და აი თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ გარკვეულწილად თითოეულმა თქვენთაგანმა დადებითი გავლენაც მოახდინა და უარყოფითიც და მოდი რამოდენიმე ფაქტორს გაუსვათ ხაზი, რომელზედაც მე ახლა ვისაუბრებ და შემდეგ თქვენ ალბათ ზოგ საკითხთან მიმართებაში დამეთანხმებით, თქვენეული ხედვით ზოგ საკითხთან მიმართებაში მეთანხმოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღეს პედაგოგიურ ლიტერატურაში არსეთი რამოდენიმე ფაქტორი არის, რომელმაც გარკვეული გავლენა მოახდინა ოჯახური წესის შეხედულებების ცვლილებებზე და ერთ-ერთი პირველი ასეთი ფაქტორი ეს არის ოჯახურ, აი დაუკვირდით, ოჯახურ გარემოში აი შრომითი საქმიანობის თითქმის სრული გაქრობა. ეხლა რა თვალსაზრისითა და რა კუთხით? ადრე აი დედა როგორც წესი ყოველთვის ძირითადში ყოველთვის სახლში იმყოფებოდა და წარმოადგენდა დედა ოჯახის შინაგანი მეურნეობის უმთავრეს გამძღოლს, წინამძღოლს და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ არც თუ ისე შორეული ხლის წინათ ოჯახი წარმოადგენდა შრომით ერთეულს და იგი შრომობდა მთლიანობაში როგორც მთლიანი ორგანიზმი. ამჟამად ოჯახი უმთავრესად აი ოჯახს გარეთ მუშაობს. აი აქედან გამომდინარე ოჯახი იწყებს გარდაქმნას შრომითი ერთეულიდან, არაც მე წეღანა აღვნიშნე, შრომითი ერთეულიდან მომხმარებელ ერთეულად. ანუ თუ ოჯახს წინათ როგორც შრომით ერთეულს ქონდა შესაბამისი ფსიქოლოგიური დატვირთვა, ახლა იგი იწყებს მისი გარემოდან თანდათანობით გაქრევას და ოჯახი ეწევა მომხმარებლურ ცხოვრებას. ესე იგი, რომ უახლოესი აი როგორ თქვა, შეიძლება დაბიოთ ვადარებ ახლა უახლოესი მაღაზიის აი გამოყენებით და აქედან გამომდინარე ცივილიზაციისა და მეცნიერულ ტექნიკურ პროგრესს გააქვს უკვე შრომის ფაქტორი ოჯახს გარეთ და ამით ის ამტკიცებს, რომ ოჯახმა მხოლოდ შეიძლება იზრუნოს საცხოვრებელი ბინის სისუფთავეზე და ამასაც მე გაგიადვილებ იმ თვალსაზრისით, რომ გაადვილებულია თეთრეულის რეცხვა, რომელსაც სარეცხის საშუალებები და ტექნიკა აკეთებს,
ხოლო საკვების მომზადება ультра თანამედროვე ელექტროღუმელების მეშვეობით არის შესაძლებელი, რომელსაც მინიმალური დრო სჭირდება, ან კიდევ არის ზოგჯერ მეორე უკიდურესობა. უჭირთ და ოჯახში შრომა სახლის გარეთ სამუშაოს ძიება ურჩევიათ და უკვე ასე ვთქვათ მე სოფელში გაზრდილი კაცი ვარ, ახლა და ვიტყვი რომ ბოსნის დამუშევაც კი აღარ სურთ. აი ეს არის ერთ-ერთი პირველი ფაქტორი თაგანი, რომელსაც აი ოჯახში აი ამ მისი ძირეული საფუძვლების შერყევას მიაწერენ გლობალიზაციას. მეორე ფაქტორი და ეს ყო მანამდეც იყო მეორე ფაქტორი, ეს არის урბანიზაცია. ხა რას ნიშნავს ესე იგი урბანიზაცია? ეს არის ქალაქის მიერ სოფლის მოსახლეობის თანდათანობითი შთანთქმა, ხო? ქალაქში დასახლებული მოსახლეობის ის დიდი ნაწილი, რომელთაც ურთიერთობა ჰქონდა სოფლებს და სოფლის ცხოვრებასთან, უკვე მოწყდა მთლიანად სოფელსა და ხოლო დაბინავდა ქალაქში. აი ბუნებრივია თქვენ წინაშეც შეება კითხვა და ჩემში წინაშეც კითხვა. რატომ? რა დაემართა ამით სოფელს? რა დაემართა ქალაქს? ამით ჩემო კოლეგებო შესუსტა სოფლისა და ქალაქის კავშირი, რადგან ქალაქის მოსახლეობას ძირითადად ნათესავები ქალაქ გარეთ ყავდათ, რომლებმაც უკვე ქალაქში დაიმკვიდრეს ბინა და ამით სოფლური ცხოვრება საბოლოოდ დაკარგეს. ქალაქში დროებით სამუშაოზე ჩამოდის დედა ან мама ან ორივე ერთად და შვილები ზოგჯერ სოფელში რჩებიან ერთ-ერთ მშობელთან ან ბებიასთან, ბაბუასთან და ასე გრძელდება წლობით. აი ახლა ჩვენ ქვეყანაში რომ მაგალითი ავიღოთ, ხო? აი თბილისი ძირითადად ძალიან დიდი თანხა ფული ტრიალობს თბილისში და ამ რეგიონებიდან ჩადის იმერეთიდან, გურიიდან, თუ სამეგრელოდან, თუ კახეთიდან მოსახლეობა და აი უზარმაზარ დიდ თავკომბალად იქცა თბილისი და ესეც აი ამ გლობალიზაციისა და урბანიზაციის ფაქტორი არის. ეს მეორე ფაქტორი. მესამე ფაქტორს წარმოადგენს ძალიან დიდი პატივისცემის და მიუხედავად მაინც უნდა ვთქვა, ოჯახის, აი ბურჯის დედის ქალის მდგომარეობის შეცვლა. ადრე ქალის საქმიანობის ძირითადი სფერო ოჯახი იყო. ამჟამად სახლის საქმიანობის შემსუბუქებამ, ცხოვრების მექანიზაციამ მას საშუალება მისცა თავისი ძალა გამოიყენოს ოჯახს გარეთ. გამოვიდეს იგი საზოგადოებრივ არენაზე და ესეც გარკვეულწილად მისაღები და სწორი არის. მონაწილეობა მიიღოს პოლიტიკურ საქმიანობაში, ჩაებას ვაჭრობაში, აწარმოოს ბიზნესი და სხვა და ქალების დამოუკიდებლობასთან ერთად, ჩემო კოლეგებო, მიმდინარეობს გარკვეული ცვლილებები მათ ფსიქოლოგიაშიც. ესე იგი, რა ჩდება? ქმრისგან მატერიალური დამოუკიდებლობა უფლებას აძლევს ქალებს თავიანთი სურვილის მიხედვით მოაწყონ შინა ოჯახური ურთიერთობები. აი ესეც მესამე ფაქტორი. აი ხა მე რაც თქვი ახლა მესამე ფაქტორთან დაკავშირებით. აი რამდენად თქვენი მოსაზრება ან ჩემი მოსაზრება ემთხვევა ერთმანეთს, თუ თქვენ უფრო ცოტა სხვაგვარად ხედავთ აი ამ მესამე ფაქტორს, რომელსაც ოჯახში ქალის მდგომარეობის შეცვლა წარმოადგენს. თხოვთ თქვენი მოსაზრება გამოთქვათ, ვის სურს რომ გამოთქვას მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით? თამთა ძინძიბაძე იწევს ხელს თუ ისევ ქეთევან ბრეგაძეს სურს, მე მგონი თუ დარიგო გვასალიას, რა ვიცი, რომელიმე ერთ-ერთმა თქვით, გისმენთ? რომელი დარიგო თქვენ გინდოდათ გეთქვათ, ხო, რაღაც 2-3 სიტყვა? ნუ ხელი არ ამიწევა. ხო, არ ვიცი, ხო, მე აქ ალბათ მე მგონი დარჩენილი ქონდა ხელი დაწეული და კარგი გისმენთ? სწორად თუ გავიგე, ქალი უნდა იყოს ოჯახში. ჩემი მოსაზრება ესეთია, როცა ქალები გადიან და ბავშვს, აი მე ერთ მაგალითს მოვიყვანდი. მყავს მასალე
ოთხი ძმები არიან, დედა საზღვარგარეთ არის, мама საზღვარგარეთ არის და ბავშვები არიან სრულიად მარტო დარჩენილები. აი ისინი უკვე ადგანან იმ გზას, უკვე აცდნენ გზას, როგორც ასე ვთქვათ, სწორი ცხოვრებით აღარ მიდიან. აი დედა რო ყოფილიყო ოჯახში ხომ არ ექნებოდათ მათ ეს პრობლემა. სკოლაში სიარული მიატოვეს, ერთადერთი პატარა ძმა დადის, რა ვიცი, ფიქრობ რომ დედა უნდა იყოს შვილებთან. მადლობთ გოჩა, გოჩა სურს ბატონ გოჩა, ნარსიას გისმენ გოჩა ბატონო? Ну, ახლა ჩვენ ყველამ ვიცით, რომ საქართველოს მიდის ევროპის გზიდან გენდერული თანასწორობა მთავარია და ყველაზე, ну, პოპულარული გახდა. საუკუნით საქართველოს იყო მართლა ჩემ ბავშვობაში ბევრი იყო დამახაზიაკი დედის სახლისი, по-моему, так называется. Многие были აღმოშა. ბევრი აღმოშაობდა, თავარი იყო мама, რომელიც მოკონდა ფული, რაღაცა ასეთი და დედა იყო სახლში. დედა ზაყავდა ბავშვს სკოლაში და უფრო იყო ასეთი, რომ დედა ზდიდა შვილს. მერე რაღაცა ომი დაიწყო, რაღაცა много всего мохта საქართველოსში და ახლა ვექტორი დაბრუნდა მაგრად რომ ქალი არის საქართველოსში უკაცრავად თუ ეწყინება ყველას ფულის ну она приносит деньги потому что ქალი თანხის ფულის შემომტანი ხო იმიტომ რომ ზოგი საბერძნეთშია ზოგი იტალიაშია და ასე შემდეგ მაგარი ყველა და უკვე რა ვიცი, ну, ევროპაში და ამერიკაში, ну, ახლა აზიას ქვეყნებს я не буду брать. იქ არის, ну, ოჯახი არის პარტნიორები, ცოლი, ქმარი. და იქ არის ძიძა და ახლა ჩვენთან საქართველოსში, ხო, ну, მე რომ თქვი, ვინ ზდის ბავშვს? ты бабуа бебия деда мама ту дзиза ах არის სამი ფაქტორი რა სიყვარული და როგორ უნდა и вот развиваться ребёнок вигаца სხვა ქალი რომელიც მოდის ფულს აძლევენ და უқуრებს ბავშვს თუ საყვარელი ბაბუა და ბებია რომელიც არიან უკვე სხვა ეპოქის ადამიანები თუ თუ მშობლები რომელიც დედა არის ევროპაში мама არის ევროპაში და რაღაცა ბავშვი არის მიტოვებული, ეს ჭხილებში მიტოვებული და ბავშვს უნდა როცა სკოლას დაამთავრებს мама და დედასთან წასვლა, იმიტომ რომ იქ უნდა იყოს და უკვე არაფერი არ უნდა, არც სწავლა უნდა, არც არაფერი უნდა, მეც მინდა წავიდე ევროპაში სად არის ჩემი დედა. მადლობა, მადლობა გოჩა ბატონო, მადლობა. კარგი, ძალიან კარგი. ახლა გავაგრძელოთ საუბარი მეოთხე ფაქტორზე. არის ახლა პრობლემა ამ ოჯახში მეოთხე ფაქტორისა. ეს არის გარემოება, რომელშიც იგულისხმება, რომ ნატურალური მეურნეობის პროცესი კვდება და მის სანაცვლო ჩვენს ოჯახებს, ჩვენს ქვეყანაში შემოდის სასაქონლო მეურნეობის განვითარება, რაც თავისთავად კარგი ამ ტექნოლოგიებიდან გამომდინარე. ახლა რას ნიშნავს ეს 20 სიტყვით რომ თქვა და ავხსნათ? ყველაფერი რაც წინათ ოჯახს ჰქონდა, აი როგორც საკუთარი შრომის პროდუქტი, ამჟამად ის ძნელად მოსაპოვებელი გახდა და ზემოთ აღნიშნული ფაქტორიდან გამომდინარე, ოჯახს აღარ შეუძლია შეასრულოს თავისი წინანდელი ფუნქცია. იმდენად შეიცვალა ოჯახის ხასიათი, რომ იგი უფრო და უფრო იძენს სასტუმროს ხასიათს. ამასთან უკვე დაკავშირებული არის კონფლიქტი ბავშვსა და მშობლებს შორის. იმიტომ რომ ბავშვი შეიძლება ძირითადად სახლში არის, მშობლები მხოლოდ შემოდიან, ამას ათევენ, წვევიან და მათ გარკვეულწილად აღარ რჩებათ დრო ბავშვებთან ურთიერთობისა. ქალაქური ქუჩის გარემო თანდათან იმდენად საინტერესო გახდა, მრავალფეროვნად მიმზიდველი, რომ ბავშვის შეჩერებისათვის უკვე ძნელია შევცვალოთ იგი ოჯახის საინტერესო შინაგანი ცხოვრებით. იმიტომ რომ დედა ფიქრობს რა შემოიტანოს, თანხა мама მოდის დაღლილია და გაზეთეს კითხულობს ან ტელევიზორთან ზის და უცხერს და შეიძლება ბავშვის კითხვის პასუხიც არ გასცეს. და როცა ამ შემთხვევაში ხდება ასეთი დანაწევრება ოჯახში,
ასე ერთგვარი გაორება, როცა ბავშვი და მშობელი სხვა არის გარეთ და სხვა არის სახლში. აი სწორედ ასეთ ვითარებაში ჩვენი საზრით კიდევ უფრო გასაძლიერებელია ოჯახის პრობლემების და საოჯახო აღზის პრობლემების სხვადასხვა ასპექტებში განხილვა და მათ შორის დღეს პედაგოგები და მკვლევარები აი ერთ-ერთი ასპექტი, როცა ასეთ ოჯახებს განიხილავენ, ეს არის პედაგოგიური ასპექტი, ფსიქოლოგიური ასპექტი და სოციალური ასპექტი. ახლა მე მაინტერესებს თქვენი როგორც მასწავლებლების, მომავალი მასწავლებლების, ჩემი კოლეგებისა, უმცროსი კოლეგების შეხედულება, თქვენი დამოკიდებულება, რაში მდგომარეობს ოჯახის პედაგოგიური ფუნქცია. აი თქვენ რას ფიქრობთ? თქვენი გადასახედიდან რაში მდგომარეობს ოჯახის პედაგოგიური ფუნქცია? გისმენთ ყურადღებით? თამთა ძინძიბაძე, ხომ? თამთა ხელი გავსაწეული. კარგი, ვებაძონო თქვენ თქვენ თამთა. დიახ. აი, ჩემი კითხვა ალბათ გასაგები იყო, ხო? სწორად დავს, გასაგება დავს, სწორად შეიძლება ვერ დავს, მაგრამ გასაგება დავს. რაში მდგომარეობს ოჯახის პედაგოგიური ფუნქცია და მე განვავრცობ თქვენს ხედვას და დამოკიდებულებას. გისმენთ თამთა? ოჯახს ოჯახად მოიაზრება და თქვენც აღნიშნეთ, რომ დედის და მამის ერთობლივი ოჯახი ეს არის და აქედან გამომდინარე ორივეს ჩართულობა იგულისხმება, ჩემი აზრით და ალბათ დამეთანხმებით, დედის და მამის ერთობლივი ჩართულობა შვილის პიროვნებად ჩამოყალიბების საქმეში. ისო მიანდოს ოჯახმა მხოლოდ სკოლას შვილის აღზრდა, ეს არ იქნება მართებული. აი კიდე იქ გავიმეორებ, რაც თქვი, რომ უნდა კონდეს გათავისებული რომ ზრდის პიროვნებას, რომელიც ალბათ გათავისებული ისიც, რომ მამას უნდა ჯობდეს შვილი. აი რაც კი საჭირო არის პიროვნების ჩამოყალიბებაში, ამას ჰაერზე ვერ ისწავლის ბავშვი, თუ არ ჩადო მშობელმა და მშობელი თვითონ უნდა იყოს კარგად აღზრდილი, ასე რომ ვთქვათ, ეს ჯაჭვური პროცესია და იმდენად სწრაფად მოხდა პოლიტიკური და სოციალური ცვლილებები ერთ საუკუნეს რომ გადავხედოთ, ოჯახმა ვეღარ გაიგო ადამიანმა რა იყო სწორი და რა არა. შეიძლება ესეც იყო პრობლემა და უფრო გლობალიზაციამ ფარდა ახადა ყველა ჩაბუდებულ ცუდ ჩვევას და გასაკანიმიცა, ვიდრე რაღაცა სიკეთეები გამოგვეყენებინა და წინ წამოგვეწია, რაც გამოგვადგებოდა ამ ყველაფრის შესაძლებლობის მქონე პერიოდში. ყველაფერი შეიძლება გავაკეთოთ კარგი და სამწუხაროდ ყველაფერს ვაკეთებთ უფრო ცუდად. მადლობა თამთა. იზულდა სვანიძე იწევს ხელს, გთხოვთ ხალბატონო იზულდა. დიახ, მოგესალმებით. დაფიქსიროთ თქვენი მოსაზრება, მოგესალმებით. ეს ძალიან საინტერესოა ჩემთვის ამ ყველაფრის მოსმენა და მეც ვფიქრობ, რომ ოჯახი ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვან როლს ასრულებს ბავშვის აღზრდის პროცესში. და ოჯახი ეს არის ადგილი, სადაც ბავშვს პირველად უნდა მიეცეს სწორი მიმართულება, რა არის კარგი და რა არის ცუდი. მის ბავშვის აღზრდაში ჩემი აზრით აუცილებელია ოჯახის თითოეული დედაც მამაც ერთობლივად იყოს ჩართული და მისი აღზრდის პროცესი სწორად წარმართოს. მადლობთ ხალბატონო იზოლდა. Ну, როგორც მე მარიამ სვანაძეს უნდა კი ბატონო, თქვი მარიამ, დაჟინებით ითხოვდა თქვი ბძანენ. Я хармо мета საშუალება აქამდე ჩართულიყავი ან თქვენთან დიალოგში. ჩემი აზრით, ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც ბავშვი ოჯახიდან უნდა ღებულობდეს, ეს არის სულიერი აღზრდა. ის ემოციური ფაქტორების გაახმარება, რაც შეიძლება, რომ ანუ ოჯახიდან მოსდევდეს. და აი ეს თქვენ რა კითხვაც დასვით, პედაგოგიური აღზრდა, ზუსტად ამას გულისხმობს ჩემი აზრით. და ეს ყველაფერი მომდინარეობს იქედან, რომ თუნდაც ოჯახები იქნება გაუაზრებლად,
გაუთვითნობიერებლად იმ პასუხისმგებლობების წინაშე არ აყენებენ საკუთარ თავს წვილები და აქედან მომდინარეობს შემდეგ ეს უყურადღებობაც ბავშვების მიმართ, რაც თამთამ აღნიშნა და სრულიად ვეთანხმები, არ აქვს გათავისებული ეს პასუხისმგებლობები და აქედან მომდინარეობს შემდეგ ბავშვის პროტესტით მისი წინააღმდეგობა ოჯახის წევრების მიმართ არ აქვს მნიშვნელობა, ბავშვი მშობლებთან იზრდება თუ მშობლების გარეშე, თუ მას სწორი სულიერი და ემოციური აღზრდა აქვს, ის სწორი გზიდან არ გადაუხოს, ანუ დოზირებულად უნდა მოხდეს მისთვის რაღაც ინფორმაციების სწორ დროს მიწოდება. მიწოდება, ხო? დიდი მადლობა. აი, მადლობა ჩართულობისათვის, საინტერესო იყო თქვენი მოსაზრებები და დღეს ჩვენი კითხვიდან გამომდინარე პედაგოგიკაში მკვლევარები გამოყოფენ ოჯახის პედაგოგიურ ფუნქციას ორ მხარეს, ორ კუთხეს. ეს არის ფიზიკური და ფსიქიკური სფეროები. ხლა თქვა თითოეული მათგანიც საცალკე და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ოჯახში უდიდესი მნიშვნელობა აქვს ბავშვის ჯანმრთელი ორგანიზმის აღზრდას და აი ამ საქმეში ძალიან დიდი როლი ენიჭება როგორც დედას, ისე მამას და ჯანმრთელი ბავშვის აღზრდაში მათ როლს ვერავინ ვერ შეცვლის და ბავშვის ფსიქოლოგიური მდგომარეობაც ოჯახურ აღზრდაზე არის დამოკიდებული და არანაკლებ მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში ოჯახის სოციალური ფუნქცია და ეს უკანასკნელი სწორედ ავითარებს ბავშვებში თავარ სოციალურ ჩვევას, მორჩილებას ან ბრძანებულობას, აყალიბებს სულიერ და მორალურ გარემოს და აღვიძებს სულში სიცოცხლის სიყვარულს და ოჯახში ფაქტიურად აი ვითარდება ის ძირითადი უნარჩვები, რომელიც შემდგომში მთელი ცხოვრების მანძილზე ახასიათებს ადამიანს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პიროვნებისათვის ისეთი უნარების გამომუშავება, როგორიც არის დაწყებული საქმის ბოლომდე მიყვანა და აი ამ ჩვევით ოჯახში თქვენ უყალიბებთ თქვენს შვილებს პასუხისგებლობის გრძნობას. და ეს პასუხისგებლობის გრძნობა განაპირობებს იმას, რომ ის შემდგომში, როცა გაიზრდება, იღებს გარკვეულ ფუნქციას ისე ოჯახის წინაშე, ერის წინაშე და სახელმწიფოს წინაშე. ჩვენი აზრით, აი თანამედროვე გადასახედიდან წინა პლანზე დგება ზოგადად საოჯახო ანთვალსაზრისით საოჯახო განათლების პრობლემა. ოჯახის განვითარება და მრავალჯერ ვიტყვი, უზარმაზარ როლს თამაშობს ბავშვის განვითარებაში. სწორედ ოჯახში იღებს საფუძველს ბავშვი პირველი სოციალური გამოცდილებისა და ოჯახიდან იწყება პირველი გაკვეთილები მისი პიროვნებად ფორმირებისა. რო უფრო მეტიც, ოჯახის ინსტიტუტი გარკვეულ წილად ატარებს ზნეობრივ და სამართლებრივ პასუხისგებლობას განათლებული ადამიანის პიროვნების მისი ქცევისა და მისი საქციელის მიმართ. აი ისმება კითხვა, რა პრობლემები შეიძლება წარმოიშვას ოჯახში აღზრდის პროცესის დროს? აღზრდა, მე საუბრები ვარ თქვენთან, არის ძალიან რთული პროცესი, რთული მექანიზმი. თვითონ ოჯახიც რთული მექანიზმი არის და ოჯახი და ოჯახური აღზრდა ერთად აღებული ორი რთული მექანიზმი არის, რომელიც მოიცავს გადაჭრისათვის საჭირო უამრავ პრობლემას, აღზრდის პრობლემის გადაჭრის უამრავ პრობლემას და განვიხილოთ კიდევ ახლა ეს პრობლემები ცალ-ცალკე. აი იმ პრობლემიდან გამომდინარე, პირველი პრობლემა ის არის, რომ აი როგორც წეღან თქვიმე, დღეს მშობლებს მხოლოდ აინტერესებს ბავშვის ფიზიკური მდგომარეობა და არ ფიქრობენ და მხოლოდ ფიქრობენ ფიზიკური კუთხით მის ჯანმრთელობაზე და არ ფიქრობენ იმაზე, რომ ბავშვი მიაწოდონ სულიერი განათლება, სულიერი ცოდნა, მიაწოდონ განათლება ემოციური განვითარების კუთხით და დადასტურებულია უკვე კვლევის შედეგად, რომ
თუ აი ამ ორივე მხარეს, როგორც ფიზიკური მდგომარეობის განვითარებას, ისე ბავშვის სულიერი და ემოციური განვითარებას მივახცევთ ყურადღებას ერთობლივად და ერთობლივად ოჯახში შევეცდებით აი ამ ორი განვითარებას, ამ შემთხვევაში მიმდინარეობს ბავშვის ჰარმონიული განვითარება. უპირველეს ყოვლისა, ოჯახში ბავშვის გამოჩენა შოვლებმა უნდა წარმოიდგინოთ და უნდა წარმოიდგინონ როგორც ალგორითმი. ბავშვის ასაღდელად საჭირო არის წავიკითხოთ ბევრი დამატებითი ლიტერატურა, მოუსმინოთ კონკრეტულად სპეციალისტების რეკომენდაციებს, ამ შემთხვევაში გარკვეულწილად პედაგოგებს, ფსიქოლოგებს და დროის უმეტესი ნაწილი შესაძლებლობის და მიხედვით უნდა გავატაროთ ბავშვებთან. ბავშვებთან უნდა გქონდეთ სოციალური კომუნიკაცია და ვასწავლოთ ჩვენს ბავშვებს სამყაროსთან ურთიერთობა. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ დაბადებისთანავე ბავშვს აქვს მხოლოდ ფიზიოლოგიური და ფსიქოლოგიური მახასიათებლების კომპლექსი. გარემოსა და აღზრდის ზემოქმედებით ისინი გადაიქცევიან პიროვნულ თვისებებში, საჭიროებებში, შესაძლებლობებში, ხასიათის თვისებებში, როგორც ფიზიოლოგიური, ისე ფსიქოლოგიური მახასიათებლები და ამ შემთხვევაში შობლის ამოცანა ბავშვს მიანიჭოს სულიერი და მორალური ღირებულებები და დაეხმაროს მას გააცნობიეროს თავისი პოტენციური შემოქმედებითი სპორტული თუ ინტელექტუალური პოტენციალი. ძალზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა არის შობლების მიერ კომუნიკაციის სტილისა და ტონის არჩევის შესაძლებლობა, რაც ხელს უწყობს შობლებისა და ბავშვის და მომავალში ბავშვის საზოგადოებასთან კონტაქტის დამყარებას. აი, ბევრ შემთხვევაში შობლები არაკონტროლებენ ან ვერაკონტროლებენ თავიანთ მეტყველებას და უხეშად ურთიერთობენ თავიანთ ბავშვებთან, ან საუბრობენ ბავშვებთან საკუთარ ენაზე, იყენებენ ცუდ ტერმინებს, ჟესტიკულაციას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ კომუნიკაციის მოდელს ბავშვი გარკვეულწილად ითვისებს, ნერგავს, ის ატარებს და ნერგავს თანდათან ცხოვრებაში. აი ამ ბავშვს ამ ურთიერთქმედების სისტემის გამოყენება შემდგომ უკვე შეუძლია მეგობრებთან, შეუძლია სკოლაში თავის თანატოლებთან, ზოგჯერ მასწავლებლებთანაც კი, ახლა თანამედროვე გადასახედიდან და საზოგადოებრივ ადგილებშიც კი. და მომავალში, როდესაც ისინი დაოჯახდებიან და თავიანთი შვილები ეყოლებათ, ამ შემთხვევაში შეძლებენ აი ასეთი კომუნიკაციური ურთიერთობების დამყარებას მათთან. ამრიგად ოჯახურმა განათლებამ, ჩვენი მოსაზრებით, უნდა აღზარდოს ბავშვი და განამტკიცოს გარკვეული სახის ქცევისა და კომუნიკაციის ნორმები მასში. რა არის კონკრეტულად ახლა ეს? ეს არის მეგობრებთან, მოზრდილებთან, მოხუცებულებთან, უფროსებთან და სხვებთან ურთიერთობა და ყოველივე ამის შემდეგ სწორად წარიმართება ოჯახში აღზრდის პროცესი. ბავშვის გაჩენის პირველი დღეებიდანვე მისი სწრაფვა, როგორც ფიზიოლოგიური, ისე ფსიქოლოგიური, ფიზიკური თუ ემოციური განვითარების კუთხით, მიმდინარეობს იმ თვალსაზრისით, რომ მას აქვს გარკვეული ინტერესები, რაც ხდება იმ გარემოში, რომელ გარემოშიც მას უწევს ქმედებები და ბავშვი ცდილობს, სწავლობს საზოგადოებისაგან, ამდიდრებს თავის ცნობიერებას სხვადასხვა ინფორმაციით, ბევრ ჩვევას, კოპირებას უკეთებს, ბევრ აზრს, ჟესტებს და მოქმედებებს ის თვისეულად აქცევს და ამიტომ აი ახედან გამომდინარე ძალიან დიდი როლი ენიჭება შობლის დედისა და მამის, ბებიის თუ ბაბუის პირად მაგალითს მის კომუნიკაბელურობას და ურთიერთობას ბავშვთან ქმედების პროცესში. ოჯახური განათლების ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრობლემას ჩვენი აზრით წარმოადგენს ბავშვისათვის არასწორი ცხოვრების წესის ფორმირება. რატომ და როგორ
ზოგჯერ მშობლები პასიურ სოციალურ ან არაჯანსაღ ცხოვრების წესს ატარებენ და მშობლების ცხოვრების წესი, მათი ინტერესი, მათი საზრუნავი, ყოველდღიური ცხოვრება ბავშვის გარშემო არსებული საგნები ყველაზე ხშირად კოპირებული არის მის მიერ და ოჯახში, სადაც მშობლები რეგულარულად კითხულობენ წიგნებს, ანაწილებენ მოსაზრებებს საკითხულის შესახებ, აქტიურად მონაწილეობენ სხვადასხვა ღონისძიებებში, აქციებში, ბავშვების ინტერესებიან ამ შემთხვევაში წიგნებით, გაზეთებით და იღებენ მონაწილეობას ისინი საკლასო და სასკოლო საქმიანობაში. თუ ოჯახი გამოხატავს სხვა ადამიანების წუხარებას, გამოხატავს ემოციურ რეაგირებას, მაშინ ბავშვი გამოუმუშავდება ემოციებისა და გამოცდილების სამყაროს გააზრების უნარი და პირველ რიგში მშობლების შემდეგ სხვა ადამიანები რომ მათ ასე ამოვნონ, რომ მათ მგრძნობელობა გააჩნდეს, ისინი გარკვეულწილად რეაგირებას ახდენენ დადებით ემოციებზე. ამიტომ აი ამ გადასახედიდან გამომდინარე და აი ამ კვლევებიდან გამომდინარე ოჯახში მნიშვნელოვანია თუ როგორ იქნება ოჯახური კლიმატი. აქედან გამომდინარე მკვლევარები ამბობენ, რომ მეოთხე პრობლემა, მთავარი პრობლემა ერთ-ერთი საოჯახო აღზრდის, ეს არის ოჯახში არასასურველი კლიმატი. და იყო ასეთი დიდი პედაგოგი ანტონ სიმონიზე მაკარენკო, რომელიც აღნიშნავდა, რომ მზარდი პიროვნების ფორმირების ძირითადი საფუძველი, რომელიც უზრუნველყოფს ოჯახში მაღალ კოეფიციენტს, არის ოჯახის საგანმანათლებლო კლიმატი და ის იქვე ხაზგასმით აღნიშნავდა, რომ ეს არის ის კომპონენტები, როგორიც არის ოჯახის წევრების ურთიერთობა, კომუნიკაბელურობა, მშობლების პირადი მაგალითი, ოჯახის ტრადიციები, ოჯახის ატმოსფერო, არის ოჯახის ცხოვრების წესი, ღირებულებათა გარკვეული სისტემა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი აქედან გამომდინარე პრობლემა კიდევ არის, როგორი დამოკიდებულება არის ბავშვებსა და მოსწავლეებს ბავშვებს შორის. აი პედაგოგიკაში და ფსიქოლოგიაში აი ამ არაკეთილ განწყობილ დამოკიდებულებას ოჯახში კონკია დამოკიდებულება ქვია. ესე იგი, რას ნიშნავს ეს? მშობელი არ ექცევა ბავშვს თბილად. მშობლების მხრიდან მისი განწყობილებებისა და ზნეობრივი ინტერესებისადმი, მდგომარეობისადმი არის ნაკლებობა. სიყვარულის, ზრუნველობის ნაკლებობა, ემოციური იზოლაცია იწვევს ბავშვის იზოლირებას საკუთარ თავში. მშობლები, რომლებიც არ გამოხატავენ, აი ამას მიაქციეთ ყურადება, დადებით ემოციებს, კეთილ განწყობას, კეთილ განწყობილ დამოკიდებულებას თავიანთი შვილების მიმართ, ხელს უწყობენ გაუწონასწორებელ იმპულსურ ქცევას. ბავშვებში შიშებისა და კომპლექსების ჩამოყალიბებასა. ახლა ერთ-ერთი ასეთ რაკეთან პრობლემად მიჩნეული არის ჰიპერმეურვეობა. და მე ახლა თქვენი ხედვა, თქვენი თვალსაზრისი მაინტერესებს ბავშვების ჰიპერმეურვეობასთან დაკავშირებით. რამდენად აი ასე ვთქვათ, გადაფოფინებული მზრუნველობა არის მისაღები და აუცილებელი ბავშვის პიროვნებად ფორმირების პროცესში. ვის შეუძლია მიპასუხოს ამ კითხვასთან მიმართებაში? თხოვთ, ისევ იზოლდა სვანიძე იწევს, მე მგონი ხელს, ხო? აბა თხოვთ შორენა სოხაძე, შემდგომ ქალბატონო იზოლდა ჯერ თქვენ და შემდგომ შორენა სოხაძე. გისმენთ? ისმის ჩემი ხმა? დიახ, ისმის. ძანეთ, ძანეთ. გისმენთ? კარგით, მაშინ გავაგრძელებ მე, თუ თქვენ არ გინდათ ჩართვა. და ეს ჰიპერმეურმეობა, ეს არის დამეუბავშვი. ბატონო?
მე ვიკვილოდებოდით იზოლდას და შეიძლება მე გამოვთქვა ჩემი აზრი. კი ბატონო, თქვი შორენა. მოგესალმებით ყველას. ჰიპერმეორეობასთან დაკავშირებით ჩემი აზრით ძალიან ვამეტებთ, მაგალითად მე როგორც მშობელი ძალიან ჰიპერმეორე გახლავართ, თუ შეიძლება ასე ითქვას, გადაფოფინებული ვცდილობ არ დაუსვას რაიმე შეცდომა, გავთვალო ყველა მისი მომდევნო ნაბიჯი. და შემდეგ ამას მე თვითონ ვებრძვი საკუთარ თავს, რომ დავიცვა ზომიერება, იმიტომ რომ ხვდები, რომ სიტუაციებში, როდესაც მე ვეღარ ვაკონტროლებ მომენტს, ის უკვე ნაკლებად ბრძოლის უნარიანია და ჯერ პატარა მართალი 10-10 ხდება, მაგრამ ნაკლებად ართმევს პრობლემებს თავს და ჩვენ ბევრად უფრო ვფიქრობ, რომ დამოუკიდებლები ვიყავით ამ პერიოდში და ამიტომ ვცდილობ, რომ ამას ვებრძოლო და ვფიქრობ ზომიერება უნდა დავიცვათ პრობლემა ამ კუთხით. ახო, აი შორენ, ახლა აღზრდის ეს მეთოდი, რომელსაც თქვენ იყენებთ ახლა ამ შემთხვევაში, წარმოშობს თუ არა და თუ დააკვირდით თქვენ სუსნების ყოფას და ინფანტილიზმის დამოკიდებულებას, თქვენი შვილი 10 წლის არის, მაგრამ თქვენი შვილისა საზოგადოებასთან მიმართებაში. არა, თქვენ ამ შემთხვევაში ჯერჯერობით არა, ხო? ჯერჯერობით არა, მაგრამ შესაძლებელია რომ გამოიწოს, მე ვფიქრობ და ანუ ამიტომ საფრთხილოა, მე ვფიქრობ ეს დამოკიდებულება, როგორც მშობლის ამ შემთხვევაში. როგორც მშობლიდან, ხო, აქედან გამომდინარე, ხო? მადლობა. კიდევ ხომ არ დაამატებდა ვინმე რაიმე? დიახ, არა, ჩემი აზრით. ხო, და მოვანია რომ ადრეული ასაკიდან ჩამოუყალიბდეს პასუხისმგებლობა და ვალდებულებები ოჯახის წევრების წინაშე. ეს აღნიშნეთ, რომ პასუხისმგებლობა აუცილებელია და ეს ოჯახის საგანმანათლებლო კულტურაზე არის დამოკიდებული, ხო? შემდგომ მადლობ, გააგრძელე. დიახ, და ეს ზედმეტი მზრუნველობა, რასაც თქვენ ხაზი გაუსვით, ზუსტად აი ამას იწვევს, რომ ბავშვი არის პასიურ მდგომარეობაში და ვერ იაზრებს თუ რა პასუხისმგებლობა თუ ვალდებულებები აკისრია ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. და ჩემი აზრით, ზომიერება არის ნამდვილად საჭირო ამ კუთხით, რომ ბავშვმა ადრეული ასაკიდან მიხვდეს თუ რა არის სწორი, რა არის სწორი და მიეჩვიოს რაღაცების თავის თავზე აღებას. დიახ, მადლობა. მადლობა. კიდევ კითხვაზე. ა გოჩა, მიდი გისმენ გოჩა ბატონო. უბრალოდ ერთი კითხვა მაქვს. Ну, კითხვაზე, вот вопрос на вопрос. თქვენ დიახ. რა ვქნათ ბატონო იმერი, ну, ოჯახში რომ მშობლები მშობლებს უნდა რომ ბავშვი იყოს პატარა გენიოსი. დილის სკოლაში მერე ცეკვა, მერე ფეხბურთი, მერე ინგლისური, მერე მათემატიკა, მერე ქართული, ისტორია და ოდ მე-4 კლასი, მე-5, მე-6 და კომუნიკაცია ბავშვებთან არ აქვს. ისწავლე, რეპეტიცია. ასეთი აღზრდა არის ბატონო იმერ. მადლობა შეკითხვისათვის. ახლა რაც მე წეგან პრობლემა დავაყენე კითხვის სახით. ჰიპერმეურვეობა ამ შემთხვევაში, გოჩა ბატონო, ეს არ არის ჰიპერმეურვეობა, რომ აი მე მიმაჩნია, რომ ეს არ არის სწორი აღზრდა, ეს უფრო შობლის მიერ დასახული აღზრდა, რასაც თქვენ ამბობთ, მაგრამ ჰიპერმეურვეობაში, ახლა ეს იგულისხმება და ეს ტერმინი პედაგოგიკაში და ფსიქოლოგიაში მიღებულია როგორც დამოუკიდებლობის წართმევა და გარკვეულწილად, გოჩა ბატონო, თქვენ რასაც ამბობთ, ახლა ესეც დამოუკიდებლობის წართმევა არის და დღევანდელი პედაგოგიკური კონცეფციები ამ კუთხით უფრო თავისუფალი აღზრდის თეორიას, აი ჟან-ჟაკ რუსოს თეორიას უფრო ემხრობიან, რომ ბავშვს კი უნდა მივადევნო ჩვენ ყურადღება მშობლებმა, გარკვეულწილად უნდა მივცეთ გზა, ურთიერთობა თანამშრომლობითი გზით, მაგრამ უფრო მეტი თავისუფლება უნდა მივანიჭოთ, მაგრამ არც ის არის ახლა სწორი, რაც აგერ მე ვამბობდი და აგერ შორენამ თქვა, აი ჰიპერმეურვეობა დამოუკიდებლობა წავართვათ მათ. ეს იმას ნიშნავს, რომ აი შემდგომში შესაძლებელია, როცა ის უფრო კარდატეხის ასაკში შევა, ან თქვა, როდესაც სკოლას დაამთავრებსა და საზოგადოებაში უნდა იქცეს ის უკვე კონკრეტულ სრულუფლებიან წევრად, ეს გამოიწვევს გარკვეულწილად მისი ინდივიდუალური დამოუკიდებლობის შეზღუდვას და მშობლების ამ საქციელმა
შეიძლება ახლა არ იჩინა თავი, მაგრამ იჩინოს მომავალში იმ თვალსაზრისით, რომ აი შეიზღუდოს მისი ინდივიდუალური დამოკიდებულება და გამოიწვიოს მისი ფსიქიკური აშლილობა. თავდაჯერებულობისგან თავდაჯერებული აღარ იქნება მას დამოუკიდებლად გადაწყვეტილების მიღების უნარი შეიძლება არ იქნეს. ამიტომ ჩვენ უნდა ვერიდოთ ყოველთვის აი ამ ჰიპერმეურვეობას და რას იწვევს ახლა ეს ჰიპერმეურვეობა? ეს იწვევს იმას, რომ მთელი ცხოვრება, ესე იგი მთელი მისი ცხოვრება უნდა გახდეს არასულფასოვანი. მას უნდა ჰქონდეს უიღბლობის კომპლექსი, რომელსაც მოსიყვარულე მშობლები მას თავიდანვე ჩასჩირჩნებდნენ, რომ ის არის განსაკუთრებული ასეთი და აღმოჩნდა, რომ ის შეიძლება არ იყოს განსაკუთრებული და აი ეს კომპლექსები მერე მან უნდა გადაათამაშოს, უნდა სხვაგვარად გადააწყოს, რომელიც მერე ძალიან ძნელი ხდება აი ამ პიროვნებად ფორმირების პროცესში. განსაკუთრებული პრობლემად აგრეთვე მიიჩნევენ, ასეთი ტერმინი არის ჰიპეროპეკა. რას ნიშნავს ახლა ეს ჰიპეროპეკა? ეს იმას ნიშნავს, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ბავშვებს მეტისმეტად ლოიალურად ვექცევით. ისევ არ ვაძლევთ საშუალებას ელემენტარული დამოუკიდებლობა გამოამჟღავნონ, მოიქცნენ პასუხისგებლობით. ბავშვები მოწყვეტილი არიან რეალურ ცხოვრებას და ასეთი ბავშვები ხშირად იზრდებიან ჭირვეულები, პრეტენზიულები, თვითდარწმუნებულები და მეცნიერები ასეთ ადამიანს ეძახიან კონფორმისტებს. ასეთ ადამიანებს შეიძლება ჩამოუყალიბდეთ მიდრეკილება ალკოჰოლისადმი, ნარკომანიისადმი და სხვა არასასურველი ქცევის ფორმებისადმი. და უფრო მეტად, როგორც კვლევის შედეგად არის დადგენილი, აი ჰიპეროპეკის ვითარებაში უფრო მეტად დედისერთა ბავშვთა დიდი ნაწილი არის მოხვედრილი. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემას ასევე, აი თქვენ განსაკუთრებით უნდა იცოდეთ, როგორც ყველა პრობლემა, მაგრამ ეს პრობლემა როგორც მასწავლებლები და როგორც მშობლები, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ეს არის ასაკობრივი კრიზისი. აი ეს არის, რა არის ახლა ასაკობრივი კრიზისი? ეს არის ერთი ასაკიდან მეორეზე გარდამავალი ასაკობრივი პერიოდების პირობითი სახელწოდება. თუ პიროვნება ვითარდება, თავისავად კრიზისი გარდაუვალია და ჩვენ განსაკუთრებით ყველა ასაკში უნდა მივაქციოთ ამ კრიზისებს ყურადღება. ეხლა ბავშვი როცა იბადება, შეიძლება თქვათ რომ აქ რა კრიზისია საუბარი? არა, როგორ არა? ის ფიზიკურად გარკვეულწილად მოწყდა საშოდან დედის ორგანიზმს და უკვე სხვა გარემოში შემოვიდა და ესეც ასაკობრივი კრიზისი არის. მაგრამ დღეს პედაგოგიკაში და ფსიქოლოგიაში მიჩნეულია, რომ განსაკუთრებული ყურადღება ჩვენ მშობლებმა და მასწავლებლებმა უნდა მივაქციოთ მოზარდობის ასაკის კრიზისს. ახლა ის თუ ძველი ასაკობრივი პერიოდიზაციის მოთხოვნილებიდან გამომდინარე, ამბობენ, რომ იწყება დაახლოებით 13 წლის ასაკიდან. მაგრამ თანამედროვე კვლევები უკვე სხვა მონაცემებს გვაძლევს, რომ ასაკობრივი კრიზისი 9-დან 11 წლამდე ასაკის ბავშვებშიც იწყება გარკვეული ბიძგები. რატომ? ჩვენ ვიტყვით ამას და ვიტყვით იმას, რომ ეს არის დაჩქარებული განვითარება ბავშვისა, აქსელერაციის პროცესი. რამ გამოიწვია? ტემპერატურის მატებამ, კვება ცვლილებამ, საცხოვრის ადგილების ცვლილებამ და კლიმატმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე იგი, ასაკობრივი კრიზისი განაპირობებს ღრმა ცვლილებებს ფიზიოლოგიაში, ღრმა ცვლილებებს ინტელექტში, შესაძლებლობებში და სწორედ ამ დროს უყალიბდება მოზარდს მოზრდილობისაკენ სწრაფვა. მაგრამ როგორია ჩვენი როგორც მშობლის დამოკიდებულება? ჩვენი მშობლის დამოკიდებულება კი არის ასეთი, რომ მასში ჩვენ კვლავ ბავშვს ხედავთ, რასაც ძალიან ხშირად მივყავართ ოჯახურ კონფლიქტამდე დედას, მამასა და შვილს შორის. და მნიშვნელოვანია, რომ მშობელმა გააცნობიეროს, რომ ასაკობრივი კრიზისი ეს არის ნორმა. თუ
ასეთ კრიზის ბავში არ განიცდის, ეს შესაძლოა საგანგაშოს იყოს ამ შემთხვევაში. აი ახლა ეს მე ძირითადი მთავარი პრობლემები, რაც ოჯახურ გარემოზე ერთ-ერთი მთავარი პრობლემები, რომლებიც ოჯახურ გარემოზე და საოჯახო აღზრდის სისტემაზე ახდენს გარკვეულ გავლენას. უამრავი კიდევ ბევრი გავლენაა და ახლა ჩვენ ამ გავლენებსაც უკვე ცალ-ცალკე დავახასიათებ. და ერთ-ერთ ასეთ პრობლემად ასახელებენ დანგრეული ოჯახური ატმოსფეროს უარყოფით გავლენას აღზრდაზე. აი საინტერესო არის როგორი არის თქვენი დამოკიდებულება და თქვენი აზრი თუ რა გავლენას ახდენს აღზრდაზე დანგრეული ოჯახური ატმოსფერო. აი თქვენ ამ საკითხთან მიმართებაში თუ გიფიქრიათ ან შეგიძლიათ რაიმე მაგალითი მოიყვანოთ ვიღაც ახლობლების ან მეზობლებით თუ რა გავლენა მოახდინა უკვე დანგრეულმა ოჯახმა ფსიქიკური თვალსაზრისით, ფსიქოლოგიური თვალსაზრისით უკვე მომავალ აღსაზრდელზე. მარინა კაცაძე იწევს ხელს. გისმენთ ქალბატონო მარინე? გამარჯობა. ხო, ჩემი ხმა. ისმის ენაცვალე. ეს პრობლემა პირადად შეეხო ჩემშვილს. დიახ, გისმენთ. და მინდა გითხრათ, რომ ანუ განსაკუთრებული რაიმე ფსიქოლოგიური პრობლემა არ ქონია ბავშვს. ჩემის აზრით, მაინც ასაკს აქვს მნიშვნელობა, როდის მოხდება, ანუ როდის განქორწინდებიან მშობლები. როდესაც ბავშვი თქვა იმას აქვს არის, რომ ვერ აღიქვამს, ანუ ის რომ მშობლები განქორწინდნენ, თქვა 2 წლის ასაკი, როდესაც არ შეუძლია რა აღიქვას ეს ყველაფერი, მისთვის ბევრად მარტივი არის. დიახ. მაგალითად, ჩემ მაქვს საუბარი, ჩემ შვილს არანაირი ფსიქოლოგიური პრობლემა არ აქვს. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ორივე მშობელმა მაქსიმალური ყურადღება დაუთმოთ ბავშვს და პირიქით სამხედრო წესითაც კი ვზრდი და არა ის რომ ჰიპერ მეურვე დედა ვარ ან მშობლები ვარ, პირიქით ძალიან დიდ პასუხისგებლობას დისკრძნობა აქვს დღეს ჩემ შვილს ყველაფრის მიმართ და არ ვიცი რამდენად სწორად გამოცი ახლა ჩემი აზრი. დიახ, დიდი მადლობა. თინიკო შვანგირაძე იწევს ხელს, თხოვთ. თენათინ არ მქონდა წავა ბატონო იმერ ხედი, მაგრამ ვიტყვი მაინც ჩემს აზრს. მე მიმაჩნია რომ მე ასე დავინახე და კარგი, თვი განაც მე მაცა გარკვეულწილად როცა უკვე არასულ ფოსოვნება იჩენს მაინც თავს ოჯახში. როცა мама ან დედა აღარ არის უკვე ოჯახში აქტიურად ჩაბმული და ეს შეიძლება იყოს კვირობითაც ვერ ნახულობდეს მშობელს ბავშვი. გონია რომ აქ უკვე არის შეიძლება არ იყოს კეთრად გამოხატული ფსიქოლოგიური პრობლემები, მაგრამ შინაგანი კრიზისი მაინც იქნება გარკვეულ ეტაპზე. დე. მადლობთ. ესე იგი, დანგრეული ოჯახების თანამედროვეების უდიდეს ნაკლად იქცა და ამას სტატისტიკური მონაცემებითა და კვლევებით ადასტურებს და საქართველოსიდან სტანდარტანობით იმრავლა აი ამ დანგრეულმა ოჯახურმა ატმოსფერომ და ახლა კარგია ასე თქვა დიდაქტიკური დარიგება, რომ დაქორწინებულ წყვილს უნდა ახსოვდეთ, რომ ქორწინებას პირადი თავისუფლების ერთგვარი შეზღუდვა მოაქვს, მაგრამ ეს შეზღუდვა ურთიერთ პატივისცემაზე და შვილების სიყვარულით უნდა ანაზღაურდეს, ხო? ოჯახს მთლიანობაში ახლა მე ასე ვფლი, რომ ერთი თავი უნდა კონდეს და გამომდინარე იქიდან, რომ ჩემის მოსაზრებით ოჯახი ერთი ორგანიზმია და მისი ერთი თავკაცი თავისავად მე მიმაჩნია, რომ კაცი უნდა იყოს და ქმარი უნდა იყოს, მაგრამ ეს უნდა იყოს ურთიერთ პატივის სცემაზე, ურთიერთ თანადგომაზე აგებული ქმედებები ოჯახურ ურთიერთობაში. ეს იგულისხმება მამაკაცსა და ქალს შორის უმციკლო ურთიერთობა, ურთიერთ ნდობა, ურთიერთ თავგანწირვა. ზოგჯერ შეიძლება ოჯახისათვის ორივე ურთიერთ სხვერბლი გაიღოს, იმიტომ რომ
კარგად მოგეხსენებათ, ოჯახი ეს არის ცირე სახელმწიფო, სადაც მეცნიერთა აზრით, კვლევართა აზრით არ შეიძლება სუფევდეს ანარქია და ბავშვი აუცილებლად უნდა აღიზარდოს სიყვარულში, მშვიდობაში, სიმართლის მოყვარეობაში, რათა შეიცნოს ის სათნოებანი, რომელიც მას დაჭირდება საზოგადოებრივ ცხოვრებაში საქმიანობისათვის. ხლა ქორწინების შემდგომ, როგორც მკვლევარები ამბობენ, ოჯახურ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს ქალისა და მამაკაც დღევანდელი გადმოსახედიდან ქალისა და მამაკაცის გათანაბრების ტენდენცია. ეს თეორია, როგორც მკვლევარები ამბობენ, ქალისათვის მასთუნებელ ძალად იქცა. ქალის წინაშე წამოიჭრა უამრავი პრობლემა. ვინ არის იგი? რა როლი აკისრია მას საზოგადოებაში? რა როლი აკისრია მას ოჯახში? რისთვის არის ის მოწოდებული? რა გავლენას ახდენს საზოგადოებრივი და ცხოვრებისეული ცვლილება მის სულიერ სამყაროზე, მის გარეგნულ იერზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ასეთმა დამოკიდებულებამ გარკვეულწილად მეცნიერთა აზრით გაუნელა მას შვილების სკოლისა და აღზრდის სურვილი და ამბობენ რომ აი ქალები მიდიან ოჯახიდან და ამავე განწყობითაც მამაკაცები მიდიან ოჯახიდან, რადგან მათთვის ოჯახი იქცა ძიმე თვირთად, შვილების აღზრდა, შვილების მოვლა იქცა ძიმე თვირთად და ოჯახიდან გამოსვლის შემდეგ ისინი კარგავენ თავიანთ სიმშვიდეს, კარგავენ თავიანთ კტევამოსილებას, თავის მიხრა, მოხრას, მზერას, შინაგან სიღრმეს, თუ გინდა სილამაზის გარკვეულ იდუმალებასაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასეთი ყოველდღიური უარყოფითი განცდები, როგორც დედის მხრიდან, ისე მამის მხრიდან გარკვეულ გავლენას ახდენს ბავშვის ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე და მის განვითარებაზე. ერთი პატარა ისტორიული პატარა მონაკვეთი მინდა ამ კუთხით გითხრათ, აი გავიხსენო უფრო სწორად. ერთხელ ძველ რომში, აი უძველეს საუკუნეებში ქალებს შორის შეჯიბრება გამართეს, შეჯიბრება მოაწყვეს. თუ რომელ მათგანს დიდარ ქალებს შორის, არისტოკრატ ქალებს შორის, თუ რომელ მათგანს მეტი და ძვირფასი სამკაული ექნებოდა. და შეჯიბრებაზე, ამ შეჯიბრებაში უამრავმა ქალბატონმა მიიღო მონაწილეობა და თავისი ძვირფასი სამკაულები წარმოადგინეს და წარმოაჩინეს მათ. და როდესაც ერთ-ერთი დიდებულის ცოლისათვის უკითხავთ, თუ სად არისო შენი სამკაულებიო, მან შვილები წარუდგინა საზოგადოებას და ასეთი რამ თქვა: აი ესენი არის ჩემი სამკაულები, ამაზე ძვირფასი სამკაულები მე არ გამაჩნია, ჩემთვის ესენი ძვირფასი მაგალითები არისო. ეხლა თუ ჩვენ განვიხილავთ ასეთ ერთ ფსიქოლოგიურ დაკვირვების მაგალითს, მაგალითად ძველ ფოტოსურათებზე ან ძველ ნახატებზე დავაკვირდებით აი ქალების და პირველ ადამიანების გამოსახულებას, მათში დავინახავთ გარკვეულ ბავშვისებრ შუქ ჩრდილებს, დავინახავთ სისპეტაკეს, დავინახავთ მორცხ ღიმილს, რომლისგანაც გარკვეულწილად, როცა მას უცხერ უმზერ გული ნათდება და აი ამ გამოხედვაში, აი ამ გამომეტყველებაში არის რაღაც განუმეორებელი, არის რაღაც თვითმყოფადი და თუ დავაკვირდებით იმ დროინდელ თუნი ჩაცმულობას, როგორი სადა არის, როგორი დახვეწილია, როგორი დარბა ისტორია, აი ესეც კი ყველაფერი იწვევს მამაკაცში ქალისადმი თაყვანისცემას და ჩვენ ძველი ჭეშმარიტის სიბრძნე გვასწავლის, რომ ქალი დაჯილდოებული არის თავისი მისისადმი განსაკუთრებული ერთგულების უნარით, ის შეიმეცნებს თავის დედობას პირველ წყაროდ, წამომდინარე წყაროდ ცხოვრებისა და მას ვერ დაიმონებ, ვერც დაამცირებ, რადგან ბუნებრივი თანდაყოლილი სიმდაბლე აქვს მას მომატლებული ცოლქმრული ურთიერთობისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.
ამიტომ აი ამ ქორწინებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. როდის მოხდება ეს ქორწინება, რომელ ასაკში და რამდენად გათვითცნობიერებული აქვს როგორც ქალს, ისე მამაკაც то რამდენად ისინი მზად არიან და აქვთ აღებული პასუხისგებლობა ურთიერთ პატივისცემის ურთიერთ სიყვარულის შვილებისადმი პასუხისგებლობა რომ ისინი უნდა აღზარდონ ისეთ პიროვნებად როგორიც ჭირდება საზოგადოება დღეს ერთგვარი ლოზუნგი გახდა ცუდ ქორწინებას ნორმალური განქორწინება ჯობიაო. ჩემი აზრით საოცარია, მაგრამ თუ ჩვენ ახლა სტატისტიკური მონაცემებით 20-30-იანი წლის წინანდელ განქორწინების ინიციატორები იყვნენ ქვრები, აი ადრე ქვრები იყვნენ ქვრები და არა ქალები, ამჟამად ეს ადგილი ქალებმა დაიკავეს და უფრო მეტი სურველი განქორწინებისა სწორედ დედაკაცები, ქალბატონები არიან და დღეს მიჩნეული არის პედაგოგიკაში და ფსიქოლოგიაში, რომ ამის მიზეზი არის დედის როლის დაქვეითება იმ თვალსაზრისით, რომ ქალმა უფრო საზოგადოებრივი ფუნქციაზე გააკეთა თავისი არჩევანი, თავისი ხედვა. ჩვენ თუ გამოკითხვებს და სტატისტიკურ მონაცემებს დაუჯერებთ, აი იქედან გამომდინარე დღეს ბავშვები შვენივრად ხედავენ, რომ დედა შეუძლია იმუშაოს დღეში 8 საათი ან მეტი და ბავშვებზე იზრუნოს მამის გარეშეც კი. ამიტომ ის თავისუფლად აკეთებს განქორწილებას, აქვს გარკვეული მატერიალური შემოსავალი იმისათვის, რომ დამოუკიდებლადაც კი აღზარდოს შვილები. კვლევების გაცნობისას თუ თქვენ ამ კვლევებს და არის მეორე ასეთი კვლევა გაეცნობით, საინტერესოა გამოკითხვის შედეგები და იყო ასეთი კითხვა რა გავლენას ახდენს განქორწინება ოჯახზე და რა გაღელვებთ ყველაზე მეტად ოჯახში. ესენი ყველაფერი შეეკითხნენ ბავშვებს და 50%-მა 100 გამოკითხულიდან უპასუხა, რომ სამუშაო არ დაკარგოს დედამ. მე 40%-მა უპასუხა, რომ სამუშაო არ დაკარგოს მშობლებმა. კითხვაზე ოჯახში რა პრობლემების შიში გაქვთ? 38%-მა უპასუხა, მეშინია, რომ მამას არ ქონდეს ფული. 62%-მა უპასუხა, მეშინია, რომ დედას ფული გაუთავდეს და ასე შემდეგ. ესე იგი, მახასიათებელი ამისა ყველაფრისა რა გახდა, რომ ქალი და მამაკაცი შეიძლება განქორწინდეს, მაგრამ ვინაიდან ოჯახის ეკონომიკური მდგომარეობა არ იცვლება შვილის თვალში, მისთვის ამ შემთხვევაში ავტორიტეტი ზოგჯერ არის დედა, ზოგჯერ არის мама. იმიტომ რომ მათ გარკვეული ეკონომიკური შემოსავალი აქვს. თუ წინათ განქორწინება საზოგადოებისათვის მიუღებელი იყო და ქალი კარგავდა თავის საზოგადოებრივ ღირებულებასა და სოციალურ სტატუსს, განქორწინებული მშობლების შვილები იწევდა გარე ყოფელთა გაუძღვებას. ახლა კი აი პირიქით ხდება განქორწინებული დედა, რომელიც თვითონ ზრდის შვილებს, უფრო პატივისცემას იწევს ვიდრე გაკითხვას და ეს გარკვეულწილად შეიძლება მისაღები იყოს ჩვენი საზოგადოებისათვის. ამდენად, როდესაც ჩვენ გარკვეულწილად გადავწყვეტ ნავიც იმისათვის, რომ ჩვენ უნდა შევქნათ ოჯახი, ჩვენ აუცილებლად უნდა გქონდეს პასუხი იმაზე. არის დრო იმისა, რომ მე გადავდგე ეს ნაბიჯი? არის დრო იმისა, რომ მე ვარ მზად შვილები გავაჩინო და მე ვარ მზად იმისათვის, რომ მთელი ჩემი სიყვარული გადავიტანო მეუღლეზე, შვილებზე, ოჯახზე. და აქედან გამომდინარე უკვე აღარ შეიქმნება სხვადასხვა ატმოსფერო, სხვადასხვა გარემოებები ოჯახის დანგრევისა. აი ეს რაც მინდოდა ახლა
აი ამ ოჯახურ გარემოსთან მიმართებაში მეტყვა. ამიტომ თქვენ როგორც მშობლებმა, როგორც პედაგოგებმა გაცილებით მეტი ყურადღებით უნდა იყვნეთ განქორწინებული ოჯახის ბავშვებთან. ჩაატაროთ მათთან პედაგოგიური, ფსიქოლოგიური საქმიანობა. დაეხმაროთ მათ დაძლიონ წამოჭრილი პრობლემები და საჭიროების შემთხვევაში მიმართოთ ფსიქიატრს, ფსიქოლოგს, პედაგოგს. სახში მარტოობაში აღზრდილი ბავშვი ძალიან ძნელად იტანს გარდატეხის პერიოდს და ესეც უნდა იცოდეთ აუცილებლად, ვიდრე დიდ ოჯახში აღზრდილი ბავშვი. აი ყველაფერ ამას გარკვეულწილად გავლენა აქვს ბავშვის პიროვნებად ფორმირების პროცესზე. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა მკვლევარები თვლიან, რომ მშობლის სიყვარულის ნაკლებობაო. მშობლის სიყვარულის ნაკლებობა საოჯახო აღზრდაში. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რა როლს თამაშობს მშობლიური სიყვარულის ნაკლებობა ბავშვის პიროვნებად ფორმირების პროცესში? აინტერესებს თქვენი ხედვა ამ კუთხით. ბევრი მშობელი ხართ, ვიცი, ზოგი მამიდა, ზოგი დეიდა არისა და გარკვეულწილად ხედავ სხვადასხვა ოჯახებს, სადაც აი ეს სიყვარულის ნაკლებობა იგრძნობა. ისმენთ რესურს, რომ გამოთქვას თავისი მოსაზრება? ვიტყვი მე. მარიამი, ხო? მარიამ. ისმენ მარიამ? თუ რომელი ამოდა? ისმენ. დიახ, ვიტყვი ჩემს მოსაზრებას, ანუ. ვი ანჯელა? ზოგადად ჩემი აზრით სტატისტიკურადაც ბავშვი, რომელიც სიყვარულით სავსე გარემოში იზრდება, ბევრად უფრო ნაყოფიერი, წარმატებული და განვითარებულია ყველა, ანუ ყველა კუთხით რა. და ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ბავშვი იზრდებოდეს ადეკვატურ და სიყვარულით სავსე გარემოში. მინდა ასევე, ანუ აღვნიშნო ეს, რომ ძალიან მაწუხებს ეგ საკითხი. ზოგადად ეხა მე არ ვარ დაოჯახებული შესაბამისად, შვილი მყავს, მაგრამ მწვავედ უყურებ ამ საკითხს, რომ აი ყველაფრის გამატერიალიზება დაიწყო ოჯახებმა შესაბამისად, მშობლებიდან ეს ყველაფერი გადაიღეს შვილებმა და აი თითქოს ტენდენცია შემოვიდა ესეთი, რომ უყურებენ მხოლოდ მატერიალურ საკითხს და იმის იქით სხვა არაფერი არ აინტერესებს. თუნდაც აი იმ კუთხით თქვენ რაც აღნიშნეთ, აი განქორწინების საკითხზე ბავშვები აი შემნიშნე, რომ არის თითქოს ესეთი იდეა, რომ აი სიხარულისგანაცაც აქვთ, რომ მატერიალურად ერთისობის გარდაგებას და მეორე მხრიდანაც და აი ან კატეგორიულად მიუღებელი. არ უნდა იყოს მშობლის და შვილის ურთიერთობა დამყარებული რაღაც მატერიალურზე, ეს უნდა იყოს სულიერი და ანუ სრულიად სხვა კუთხით წარმართული. მადლობა. 1950-იან წლებში ბრიტანეთში, უბრალოდ მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში მოღვაწეობდა მწერალი ჯონ ბაულბი და მან იგი სწავლობდა ბავშვთა განვითარებასა და იკვლევდა აი ბავშვთა განვითარების პროცესებს და აღნიშნა, რომ ბავშვები, რომლებსაც აკლიათ მშობლიური სიყვარული, ძნელად შედიან სხვა ადამიანებთან კონტაქტში. ასეთი ბავშვების მშობლები თვლიან, რომ ეს ბავშვები არიან ძალიან ძნელად სამართავნი, არაკეთილსინდისიერი, არ არიან გულწრფელი თავის გზნობათა გამოხატვაში. რა ამბობენ, რომ რაც არ უნდა გაუკეთო მათთვის, არაფერს აზრი არ აქვსო. და ასეთი ბავშვები სხვებს არენდობიან, უჭირთ ნებისმიერი სახის ურთიერთობა და ასე შემდეგ. და აი ეს ყველაფერი, ეს გადაბრალება გადააქვთ ბავშვებზე, მაგრამ არ ხედავენ თავის დამოკიდებულებას ამ ბავშვებთან მიმართებაში. რა რიგად მათ უყვართ თავიანთი შვილები და მხოლოდ მატერიალურ უზრუნველყოფას უკეთებენ მას, მაგრამ სითბოს დამოკიდებულებას ამ სიყვარულს ისინი ვერ გამოხატავენ. და ამ შემთხვევაში უკვე მშობლიური სიყვარულის ნაკლებობა შეიძლება გახდეს მიზეზი განხეთქილებისა არაბიოლოგიურ მშობელსა და ბავშვს შორის. მშობლიური სიყვარულის ნაკლებობამ შეიძლება გამოიწვიოს ოჯახიდან გაქცევა. ოჯახიდან მოზარდთა გაქცევა დღეს სოფლიოს უდიდეს პრობლემად იქცა და ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში პოლიციაში რეგისტრირებული არის
არასრულწლოვანთა 30,000-ამდე გაქცევა და უმეტესობა ესენი არიან 10-დან 18 წლამდე ასაკის მოზარდები და მოზარდთა ოჯახიდან გაქცევის პრობლემით ზოგადად პირველად იურისტები დაინტერესდნენ, შემდგომ ექიმები, ფსიქოლოგები, ფსიქიატრები და შემდა სავალალოდ აღმოჩნდა რომ პედაგოგები ჩაერდნენ ბოლოს ამაში. რაც მე არ მიმაჩნია სწორად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს სტატისტიკა და გულებები ამას ადასტურებენ. და გაქცევა ეს არის მოზარდის მიერ ოჯახიდან მცირე ხნით გადაკარგვა. უმეტეს შემთხვევაში ეს გაქცევები ბრუნდებოდა შები უკან ბრუნდებოდნენ და ზოგჯერ ეს გაქცევა მათი წარუმატებელიც კი იყო და როგორც აღმოჩნდა გაქცევის მიზანი იყო აი როგორმე ისინი განვეშორონ იმ აუტანელ მდგომარეობას რომელსაც ხედავენ ოჯახში რადგან ვერ გძნობენ ისინი როგორც მოზარდები მშობლის სიყვარულსა და გარკვეული კონფლიქტი იქნება მათ შორის. ეხლა თქვენ კარგად მოგეხსენებათ რომ სამოქალაქო კოდექსის მიხედვით ბავშვს შეუძლია მიატოვოს ოჯახი მშობლის ნებართვის გარეშე. აი კოდექსი არ განიხილავს გაქცევას როგორც სამართალ დარღვევას და გაქცეულ მოზარდს პირველად ხვდება პოლიცია, შემდგომ ცირეწლოვანთა დამნაშავებასთან მებრძოლი ჯგუფი, პოლიცია იძულებულია ყოველგვარი ძალისხმევა გააკეთოს იმისათვის რომ აი განიხილოს ეს მოზარდის ეს საკითხი და მას მისცეს როგორც პოტენციურ სამართალ დარღვევს მიმართულება და ძირითადად ასეთ მოზარდებს ახასიათებს ქცევის არასტაბილურობა, ღელვარება, ახასიათებს ემოციური უმწიფობა და ძირითადში ასეთ ბავშვებს მეგრელ შემდგომ რომელთაც აქვთ გარკვეული პათოლოგიური გადახრებიც კი ფსიქოლოგიური მდგომარეობაც მძიმე გარკვეული დეპრესია, ოჯახური ატმოსფერო და მშობლების ურთიერთობა, სადაც არ არის ნორმალურად, ძირითადში მაინც ამ ბავშვებს ისევ და ისევ აბრუნებენ ოჯახში და ძირითადში ამერიკაში შეიქმნა ახლა სოციალური მუშაკის ინსტიტუტი და ჩაკის ინსტიტუტის წარმომადგენლები აძლევენ გარკვეულ მიმართულებას ამ ბავშვების ქმედებებს, რომ ისინი აღიზარდონ ისეთ ოჯახებში, რომ შეექმნათ უფრო უკეთესი სითბო, სიყვარული, ოჯახური დამოკიდებულებისა. აი ოჯახიდან ბავშვის გაქცევის თემა ზოგადად არ უნდა იყოს დახურული თემა და მკვლევარებმა შეიმუშავეს რეკომენდაციები, რომ უნდა ჩატარდეს გარკვეული პედაგოგიური საუბრები მშობლებთან, მასწავლებლებთან გარკვეულ თემებზე, რომლითაც აი ეს გაქცევის პრობლემები შესაძლებელია აღიქვეთოს ამ ქვეყნებში და ესეც ალბათ ჩვენს ქვეყანას საქართველოს შეიძლება ცოტა ნაკლებად არის, მაგრამ მე მინდა ეს რამოდენიმე რჩევა თემა გითხრა თქვენ იმისათვის, რომ თუ თქვენს მასწავლებლობის პროცესში საჭირო გახდება მისი გამოყენება, თქვენ მზად იყოთ ამისათვის. და ისინი რას ამბობენ ახლა? სასურველი არის ჩატარდეს საუბარი ბავშვებთან და მშობლებთან ოჯახიდან გაქცევის საკითხებზე. რატომ დაიწყო ოჯახიდან გაქცევა, როდის დაიწყო, რა იყო მიზეზები და ასე შემდეგ. რა არის გამოსავალი ოჯახიდან გაქცევასთან დაკავშირებით? რა პრობლემების წინაშე შეიძლება დავდგეთ აქედან და ასე შემდეგ. ან ასეთი თემა ხო არ შევთავაზოთ მოსწავლეებს, მე რომ ოჯახიდან გაქცევა დავაპირო, რა მდგომარეობაში ჩავარდება ჩემი მშობლები, რა სიტყვის საზოგადოება, როგორ შეძლებენ ოჯახიდან გაქცეულის დახმარებას. ასევე თავაზობენ ასეთ თემას კლასის დამრიგებლის კონსულტაციები სოციალურ მუშაკთან. კლასის დამრიგებელი უნდა გაეცნოს ოჯახს და ოჯახში არსებულ პრობლემებს. დიალოგი კლასის დამრიგებლისა მშობლებთან, ოჯახიდან
გაქცევა სთან დაკავშირებით თუ ასეთი მოხდა ოჯახში არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით და ერთის შეხედვით თუ ჩვენ ახლა ამას ყველაფერს შევაჯამებთ ქართული საზოგადოებისათვის ეს ყველაფერი არც თუ ისე ხშირად არის დამახასიათებელი მაგრამ რეალურად არსებული პრობლემები არის დღეს ირგვლივ ღიად საუბრობენ ტელევიზიით ყოველგვარ პრობლემაზე თუგინ ბავშვის გაქცევაზე, თუგინ ძალადობაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამ შვილის აღზრდით გამოწვეულმა, ესე იგი რთულმა პროცესებმა დღეს მშობლებში გააჩინა გარკვეული პრობლემები. და რას ამბობენ ახლა პრობლემები? ჩემი შვილი საერთოდ არ ჭამს. ძალიან უჭმელია. დღედაღამე მობილურში არის ჩამძრალი. ემოციებს ავყევი და ზედმეტად გაუბრაზდი. დაძმები სულ ჩხუბობენ. ხშირად ამ საკითხების მოგვარებას მშობლების საკუთარი ძალებით ვერ ახერხებენ და ისინი ეწუწუნებიან ან მეზობელს, ან მასწავლებელს, ან მეგობრებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ დროს კი მეორე მხარეს ფსიქოლოგებსა და პედაგოგებს უზარმაზარი ცოდნა აქვთ გამოცდილება დაგროვილი ამ საკითხებთან დაკავშირებით, რომლის კონსულტაციების გათვალისწინება შესაძლებელია, რომელიც მუდამ იზრდება და თანამედროვე მოთხოვნებს უწყობს ფეხს. არადა საკმარისი არის ჩვენის მოსაზრებით ამ ორი მხარის ერთ სივრცეში გაერთიანება, რომ აღზრდის პროცესი ბევრად უფრო ეფექტური, სასიამოვნო და სახალისო გახდეს, როგორც მშობლების, ისე შვილებისათვის. ახლა მე პატარ-პატარა კონსულტაციებს გავაკეთებ აი ამ კითხვებთან დაკავშირებით, რომელიც მე წეხან ჩამოთვალე, რომლებიც უკვე მშობლებთან არისა და ეს მშობელთა პედაგოგიზაციის ერთ გარკვეულ პრობლემასაც წამოწევს წინ. აი როგორ უნდა მოქმედოთ, როცა ბავშვები არიძინებენ? აი უკვე გვიანი არის. ბავშვებს ამ დროს უნდა ეძინოთ, თუმცა სახში მყოფი ენერგიით სავსე ჩვენი შვილები ამაზე არც კი ფიქრობენ, ხო? აი როგორ უნდა მოიქცეთ აი ამ შემთხვევაში? რას გვეუბნებიან ახლა პედაგოგები და ფსიქოლოგები? იმ შემთხვევაში, როცა ძილის წინა რიტუალები სრულდება, მაგრამ დროულად დაძინების შევა მაინც არ აქვს ჩამოყალიბებული ჩვენ შვილებს, საჭირო არის ბავშვთან დაძინების დროის წინასწარ შეთანხმება. აი ასეთ კონსულტაციას გვაძლევენ ფსიქოლოგები და ამ შეთანხმების უკვე თანმიმდევრული დაცვა. ძილის დროზე ბავშვ პირველად როცა უთანხმდებით, მნიშვნელოვანია სწორი მომენტის შერჩევა. ძილის დროის შესახებ მოლაპარაკება შეგვიძლია დავიწყოთ, როდესაც ბავშვი, ჩემო კოლეგებო, არის კარგ ბუნებაზე, კარგ განწყობილებაზე და ფიზიკურად ახლოს ვართ მასთან. თან საქმეს არ უნდა ვაკეთებდეთ და თან მას არ უნდა ვესაუბრებოდეთ. მოლაპარაკების დრო უნდა იყოს შერჩეული დაძინებამდე, რამდენიმე საათით ადრე მაინც. სასურველია დღის პირველ ნახევარში და შემდეგ როგორმე შევახსენოთ მან. ახლა ერთ-ერთი კიდევ ასეთი პრობლემა გაჩნდა დღეს აი ამ COVID-დან გამომდინარე ონლაინ სამსახური ბავშვებთან მიმართებაში და ბავშვებთან ურთიერთობაში. აი თქვენ ახლა ონლაინ ხარ ჩართული პროცესებში. თქვენ როგორც მშობლები, ეხლა როგორ მოიქცევით, როგორ უნდა მოიქცეთ როგორც მშობელი ამ შემთხვევაში, რომ ბევრთან შეიძლება ახლა მოვიდეს თქვენი შვილი და დედა, მე ან მშია, ან მეძინება, ან წყალი მინდა, ან დავალება მაქვს მოსამზადებელი. აი ამ შემთხვევაში თქვენ როგორ მოიქცეოდით, რას გააკეთებდით? აბა ვის შეუძლია ჩემ დასმულ კითხვასთან მიმართებაში თავის მოსაზრება გამოთქვას? გისმენთ? დიახ, გისმენ გენაცოლე? არის მის კარგად ხმა, აბა გისმენ გენაცოლე? მარინა, ხო? მარინე, ხო? თქვი? დიახ. აი მიკროფონი ხან ირთვება, ხან ითიშება, არ ვიცი რაღაც. გენაცოლე, კარგი გენაცოლე.
ჩვენთან როგორ არის ახლა მე ონლაინ მიწევს მუშაობა მყავს ორი შვილი ერთი 9 წლის არის მეორე 5 ის ანუ უბრალოდ ვაგებინებ რაღაცებს რომ არ შეიძლება ამ დროს რაღაცების გაკეთება ნუ ძალიან დიდი დრო არ მაქვს დაკავებული რა თქმა უნდა და ანუ გვაქვს შეთანხმება რომ აი ეს უბრალოდ შვილი მეხმარება ესე რომ ვთქვათ უძროსი ძმის მოსახურებაში წყალივე დაჭირდება თუ რაღაც ან ვთქვათ ამედინებს ან გარეთ არა ის მარინე ის კი გეხმარება მაგრამ აი ხომ გეუბნება რომ აი დედა მე რატომ არ მაქვს ეს ყურადღებასაც რამ რაიმე რომ ონლაინ შეხვედრა გაქვს ან რაიმე ასეთ სამუშაო გაქვს შენ ამ კუთხით მას დალაპარაკები ხარ გითქვამს რა 2-3 სიტყვა ნუ კი რომ ანუ აი როგორი თიშება და ხან წდება ჩემი ხმა. ანუ იცის რომ თქვათ რაღაც შემდეგ ან რაღაცი დავაჯილდო თქვათ მაღაზიაში გავუშვებ ან მისთვის სასურველ რაღაცას შევიძენ რაც მას უნდა და ის დიდი სიამოვნებაა. კარგი, მადლობა. სხვები ხომ არ დაამატებენ რაიმეს? ბატონო, მე თუ შეიძლება ვიტყვი დარიკო ვარ. კი, დარიკო, გენაცვალე, თქვი აბა. სუსტად ეს პრობლემა მაქვს მე ერთი, ახლა უკვე მე პირველ კლასელი, მაგრამ ონლაინ სწავლება რომ დავიწყეთ, პირველ კლასელებს 4-ში დაეწყოთ პირდაპირ ფიზიკურ გარემოში. ანუ რომ ვეუყოვალ დილით ვეუბნები და ყოველ საღამოს რომ დედიკო რომ გათენდება, ჩვენ უნდა დავიწყოთ გაკვეთილი. მაგ დროს ძალიან გთხო რომ არ მოხვიდე, ან წყალი მინდა, ან საჭველი მინდა, წინასწარ ვეუბნები. აი ზუსტად მაგ დროს მოდის, როცა გაკვეთილს დავიწყებ. ზუსტად ეს დროს. აი ამ შემთხვევაში გაკვეთილს ხომ მართლა ვერ მივატოვებ. აი როგორ უნდა მოვიქცე? მეუბნები რომ მეარქია, მე ვერ მეუბნება რომ სულ აქ ძალიან სულ საქმე გაქვს და ესე მსაყვედურობს. აი მეტო ვთხარი ახლა მარინესაც აი ხო უნგი საყვედურებს ხო? ხო კი ასეთი არის და კი კარგად აკეთებ რომ მეუბნები ასე ამ დროს არ შემაწო ხო? მაგრამ ახლა თითქმის ფსიქოლოგები და პედაგოგები ამ კვლევის შედეგებიდან გამომდინარე ახლა ეს ახალი არის ახლა რა ორი წელია სულ ძირითადად მასიურად რომ მოდის ახლა ასეთი რა ასეთ რეკომენდაციებს იძლევია რომ აი როცა ბავშვები გამძაბრებით ითხოვენ ყურადღებას დედა თქვათ ონლაინ შეხვედრაზე არის მაფა ტელეფონით საუბრობს ან ტელევიზორს უცხერის ხო ასეთ რეკომენდაციას გვაძლევენ ახლა ფსიქოლოგები რომ საჭირო არის რომ მშობელმა ბავშვს მიაწოდოს ინფორმაცია აუხსნას სიტუაცია და გააცნოს გეგმა და ხა კონკრეტულად რას გვეუბნებიან შეგეძლოთ მაგალითად დღესო მეო ეუბნები 10 საათიდან 12 საათამდე მაქვს ონლაინ შეხვედრა ეს ჩემი სამსახურია და შეხვედრას აუცილებლად უნდა დავესწრო. შენ შეგიძლია ითამაშო აქვე შენს ოთახში. მე ხელი არ შემიშალო, არც მე შეგიშლი ხელს. ოღონდ აი ამ დროთა განმავლობაში ყურადღებას ვერ მოგაქცევ, რადგან აქვე ჩემს ონლაინ სამსახურში ვიქნები. ასეთი არის ახლა ფსიქოლოგთა რჩევა, მაგრამ რამდენად ახლა ეს რჩევები პრაქტიკულად ამართლებს ეხლა უკვე ეს მეორე ამბავი არის, მაგრამ ფსიქოლოგები რას გვეუბნებიან? აი ამ შემთხვევაშიო ფსიქოლოგიური სივრცე არის განსაზღვრული. შეიძლება პირველ ქმედებაზე და მეორე ქმედებაზე ამ საუბრით აი ეს ფსიქოლოგიური სივრცე არ განისაზღვრება, მაგრამ თანდათანობით ეს ფსიქოლოგიური სივრცე განისაზღვრება, მაგრამ განისაზღვრება მაშინ, როცა შვილი და მშობელი მაინც ამ ერთ ფიზიკურ სივრცეში არიან. ამიტომ შვილი მაინც გრძნობს თავსო, რომ ის დედასთან ერთად იმყოფება. ბავშვი ბევრ რამეს სწავლობს ერთდროულად, ასეთია ფსიქოლოგიური რჩევა, ერთდროულად მშობლისაგან. რას ნიშნავს უკვე რას ამბობ? რას ნიშნავს მუშაობა? რა არის სამსახური? როგორ მუშაობს მშობელი? არის უკვე რომ მნიშვნელოვანი არის დედის სამსახური, მისი სამსახურებრივი მოვალეობა და აქედანვე ნელ-ნელა თანდათანობით ბავშვი გამოიმუშავებს თუ როგორ უნდა იგი მოიქცეს ამ შემთხვევაში. და რას ამბობენ ფსიქოლოგები? ბავშვი სწავლობს სამუშაო გარემოში ყოფნას და ქცევას. ანუ ესე იგი თვალსაჩინოდ ეძლევა მას პასუხისმგებლობისა და პასუხისმგებლური დამოკიდებულების მაგალითი რომ
დედა პასუხისმგებელია სამსახურის წინაშე ეს ფუნქცია შეასრულოს და აი ასე დედისგან, შობლისგან იღებს ამ შემთხვევაში შვილი აი ამ პასუხისმგებლობას და ამ დამოკიდებულებას. შემდგომი მე ასეთი პრობლემა დავსვი. დღე და ღამე მობილურში არის ჩამძრალი. თქვენ ამ შემთხვევაში რასაკეთებთ? ჩვენი ბავშვებიც ასე არიან, ახლა ჩემიც და თქვენიც და ყველასი და თქვენ რასაკეთებთ, რომ აი როგორმე მოუწყვიტოთ ჩვენი შვილები მთლიანად არა მობილურს და გარკვეული მიმართულება მივცეთ იქეთკენ, რომ ისინი არ იყვნენ მობილურზე ყოველ წამიერ, ყოველ წუთს ორიენტირებული. აი, ვის შეუძლია მითხრას 20 სიტყვა? ვახტო, თამარი, ხო ზუზია ვა. მე მაგალითად ძალიან იშვიათად ვაკავებ ხელში ტელეფონს, მაგრამ თუ ვაკავებ ყოველთვის უსაზღვრავ დროს, აი 15 წუთი, აი დავუშვათ 20 წუთი და მე რა და იციან კი უჭირთ დაბრუნება, მაგრამ განსაზღვრული რადგან რო აუცილებლად მე მორჩილებიან და მაძლევენ. ხანდახან თვითონ მიძახიან, აი დედა გავიდა 15 წუთი და აიღე და ხან მე მიწევს გამოთმელა, მაგრამ უმეტესად აი ესე კეთილსინდისიერად ვასრულებთ. ასრულებთ კეთილსინდისიერად, ხო? აი სხვები რას და ამატებენ? თემთანაც ანალოგიურია პატივცემულო. ნახევარი საათი აქვს განკუთვნილი, მეორე კლასელი მყავს შვილი და დღის მანძილზე გაქვს ნახევარი საათი ვეუბნები. შეგიძლია 10-10 წუთი გამოიყენო და გადაანაწილო დღის მანძილზე, ან მთლიანად ნახევარი საათი გამოიყენო ერთჯერადაც და ესე შეთანხმებით ვართ ჯერჯერობით. კი, ჩემო კოლეგებო, კი, განაცვალეთ, მაგრამ აი ეს დროის რეჟიმი გავთ კი დამყარებული, მაგრამ ციგნებთან მე რამდენად მიდიარ ამის იქეთ? ამის კონტროლს როგორ აკეთებთ? კი, თქვი გენაცვალე, როგორ აკეთებთ? შეიძლება მე დავიტყვი. შეიძლება. თქვი. შეიძლება. მარინა, ხო კაციტაძე? დია. ანუ ერთადერთი გზა მოვწყიტო ჩემ შვილს, მაგალითად 9 წლის არის, კომპიუტერს და ტელეფონს არის გავატარო მასთან ერთად მაქსიმალური დრო, ავაწყოთ პაზლები, დავხატოთ, წავიკითხოთ ციგნი. ანუ იმ შემთხვევაში, იმდენად სიამოვნებს ჩემთან ერთად თუნდაც იმ პაზლების აწყობა, ციგნის კითხვა, ანუ ამ თამაშები ჩემ ბავშვობაში რა თამაშები იყო, იმ თამაშებს ვეთამაშები ხო? აი ერთხელ მოწონს ეგრე. დიახ, მთელი დღე იყო დონი წასული და ვეკითხებოდი, აი როგორ გაძლებ ინტერნეტის გარეშე, მაინტერესებს ხო? აი მეორე დღეს მეუბნება, დე კიდევ წავიდეს რა დენი, იმდენად მოეწონა ის ურთიერთობა და ოჯახური სიტუაცია, რომ მეორე დღესაც უნდა და დენი წასულიყო. აი ძალიან მარინა მადლობა, ძალიან კარგი ერთი რჩევა არის, მაგალითი არის, დიდი მადლობა. აი საინტერესო იყო ეს და ახლა მე გეტყვით ფსიქოლოგთა მოსაზრებას და პედაგოგთა მოსაზრებას, რომ აი როგორც მაგ ალბათონმა მარინემ თქვა, ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შობლის პირად მაგალითს. როგორ უნდა მოიქცეს და ისმება კითხვა, ხო, პირად როგორ უნდა მოიქცეს ამ შობელი? ცხადია ახლა ბავშვი აიყენებს ტექნოლოგიებს, ცხადია დღეს ისეთი ეპოქაა, რომ შობელმაც უნდა გამოიყენოს ტექნოლოგია, ვინაიდან ეს თანამედროვე ცხოვრების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოთხოვნილება, საჭიროება და ენად გადაიქცა, მაგრამ უნდა დაიცვას შობელმა პროპორციული თანაბარდობა ციგნებთან ან ადამიანურ ურთიერთობებთან მიმართებაში. და ბავშვი როცა ხედავს, რომ დედა, мама იყენებს მოწყობილობებს სხვადასხვა აუცილებელი ამოცანების შესასრულებლად, მაგრამ ამავე დროს ის კითხულობს ციგნებს, აი აკეთებს პაზლებს, სათამაშოებს, ხო? აქვს გარკვეული ცოცხალი ურთიერთობა ოჯახის წევრებთან და აი რო დაჯდებიან ერთად ორი ადამიანი და მობილური დეკონტაქტებიან, ხო? აი ეს რო არის გამორიცხული და ისინი ჩაულებრივად საუბრობენ მეგობრებთან, სეირნობენ და საქმიანობენ შინ და ასე შემდეგ, უკვე ის ბავშვის პირად მოთხოვნილებადაც ცევა და აი ასეთი არის რჩევა და მადლობა მარინეს, რომ საინტერესო რჩევა მოგცა მან ამ საკითხთან დაკავშირებით. ნუ ახლა მე ძალიან ბევრი მაქვს სასაუბრო და სალაპარაკო, მაგრამ ცოტა რო შევთანხმდეთ და ცოტა რო გავაგზელოთ 1-15 წუთი, ხო შეიძლება 9 საათს მერე.
იმიტომ რომ ჩვენი ჩართვაცია. ხო, ჩადო და ერთ პატარა ისტორიას მოუყვები ახლა აი ამ საკითხთან დაკავშირებით. მშობლების დამოკიდებულება შვილთან და ასეთი არის, რომ ერთი ძენი დიდ ქალაქში შევიდა და ერთ ცათამჯენთან შეჩერდა და იფიქრა, რომ იქ რაღაც ხმაური მოესმა და იფიქრა, რომ აქ ვიღაცას დახმარება ჭირდებაო და შევიდა ლივჩი, ავიდა მესამე სართულზე და საიდანაც ბინიდან მამაკაცის ყვირილი მუქარა ისმოდა და ამ ძენმა ზარი ბოხუცმა, ძენმა ზარი დარეკა. კარი გააღო ახალგაზრდა ქალმა და უცხოს რომ დაინახა, ცოტა გაუკვირდა, მაგრამ ნაღვლიანად გაუღიმა მასა და ეკითხება, რა გნებავთ მოხუცო და ბინის სიღრმიდან ისე ვისმოდა მამაკაცის ყვირილი. ამ შემთხვევაში უკვე ქალი უხერხულად შეიშმუშნა და თქვა, რომ აი ამ ტელევიზორმა და კომპიუტერმა სულ გამოათაყვანა ჩემი შვილი. мама მოითხოვს რომ ბიჭმა დაუყოვნებლივ გამორთოს ტელევიზორი. მოიბოდი შახლა ქალმა, ესე იგი ამ მოხუცის წინაშე და მოხუცი ბძენი ეუბნება რომ გავსე ბავშვი ნათელით და ეკრანი თავისი ჩახრება. ბრაო, გაუკვირდი ახლა ქალს. მაშინ მას კომპიუტერი ჩაყლაბავს, თქვა ქალმა. ჩაუნერგეო, შეხედე ასეუნება ახლა ეს ბძენი. ჩაუნერგე ბავშვი სწრაფვა კულტურისადმი და კომპიუტერი მისთვის წიგნების თაროდ გადაიქცევა. მართლა კვლავ გაიკვირო ახლა ქალმა და თქვა, მთელი დღეებში ქუჩაში, მთელი დღეები ქუჩაში რომ დახეტიალოს, ამას რაღა უშველოთო მოხუცო. ჩაფიქრე, მოხუცმა უპასუხა, ჩაფიქრე ცხოვრების სარსზე და მაშინ საკუთარი ზიგზის ძებნას დაიწყებს თვითონვეო. ხალე უნდა ახლა მოხუცო, ხედავ რომ ჭკვიანი ძენი კაცი ხარ, მომეცი რაიმე კეთილი რჩევა კიდევ და მაშინ ამ მოხუცმა ბრძენმა მას უთხრა: შეამოწმე შენ თვითონ როგორ შობელი, რამდენად ნათლით ხარ სავსე, რამდენად მოწყურებული ხარ შენ თვითონ დაეუფლო სულიერ კულტურას, რამდენად სწორად ადგახარ შენ როგორც მშობელი საკუთარ გზას. ხედავ რა უთხრა? საკუთარ გზას. აა დედა აღმოჩნდა გონიერი და კეთილი ქალი და გაიფიქრა ახლა დედამ რომ ალბათ მე საკუთარი სული სიღრმეში უნდა ჩავიძირო, რომ გავაცნობიერო ვინ ვარ მე საკუთარი შვილებისათვის და ვინ არის ის ჩემი შვილები ჩემთვის და ქალმა თავაზიანად მიუგო მოხუც და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადა და ამასობაში კარებთან მამაც გამოჩნდა უკმაყოფილო, გამრაზებული რაღაცნაირი ხმითა და ტონით და იკითხა: რა ხდება? ვინ არის ეს კაცი? რა უნდა ამ კაცს? შეკითხა ეს თავის ცოლს და ცოლმა უპასუხა: ეს ბძენი კაცი არის, მოხუცი კაცი ეთყობა და კითხე ერთი შენს, მე შევეკითხე მას, როგორ აღზარდოთ ჩვენი შვილები და მას შეუძლია რომ ჩვენ დაგმოძღროსა. ამ მამამ მოხუც გამომცდელად შეხედა: ერთი, რა უნდა გვითხრას ამან ისეთი, რაც ჩვენ არ ვიცით. მოხუცმას გაეღიმა და ამ ღიმილზე კაცმა მოხუც გამომცდელად შეხედა და კითხა: აი ძალიან დამისახელე სამითვისება, რაც მშობლებმა თავიანთ ვაში უნდა აღზარდონ. აი მიაქციეთ ახლა ამას ყურადღება, დამისახელეთ სამითვისება, რაც მშობლებმა თავიანთ ვაში უნდა აღზარდონ. და ბრძენმა ტკიცეთ მყარად და ღიმილით უთხრა: სამი რამ თხოვ, სამი რამის დამისახელებას? დიახ, უთხრა მამამ. და რა არის სიმამაცე? ერთგულება და სიბრძნე. ძალიან კარგიო, უთხრა მამა. ახლა დამისახელე სამი ისეთი თვისება, რაც ქალიშვილის სულისკვეთებას და მიზანმიმართულობას განსაზღვრავს. და ბზენი ეუბნება: სათნოება, დედობრივი გრძნობა და სიყვარული. შესანიშნავია, შესანიშნავია, შეზახა მამამ და კიდევ ეკითხა ბზენს: მითხარი, რამე და მზადვარ შენი სიბრძნე ბოლომდე გავიზიარო. სამცნებას გეტყვი, ეუბნება ახლა ბრძენი აი ამ მამას: იყავი ძმა შენი შვილი, აი დაუკვირდით, იყავი ძმა შენი შვილებისათვის, იყავი თავშესაფარი მათთვის,
ისწავლე მათგან. და როგორც ჩანს მამაც როგორც დედა ჭუიანი კაცი აღმოჩნდა ამ შემთხვევაში ძლიერი ნების ხონის მქონე მამაკაცები და მან მტკიცედ გადაწყვიტა. აი ეს არის ახლა რჩევა უკვე ჩემი თქვენთან ვინაც და იმ ძენისა მტკიცედ გადაწყვიტა რომ დღეიდან მე უნდა შევცვალო ჩემი ურთიერთობა შვილებთან. მე შევიცვლები. აი ხედავთ და რა მინდა ხარო გითხრათ მეთქო რომ გახსოვდეთ რომ ბავში რომელიც მშობლებს მუდმივად მობილურში თავჩანგი თავჩაკინდრულს ხედავს უსათუოდ თვითონაც იმასვე გაიმეორებს. ეხლა ასეთი პრობლემა იყო კიდევ ერთი და ესეც მე მგონი საინტერესოა. როგორც შევაჩვიოთ ბავშვები წესრიგს. აი თქვენ ახლა დედები ხართ, აგ უმეტესობა ამოდენიმე მამაც არის. თქვენ რას ფიქრობთ? როგორც შევაჩვიოთ ბავშვები წესრიგს? გისმენთ ყურადღებით. ათავადგენი მაგალითი შვილებისათვის. აბა მითხარი გენაცვალე? თავად უნდა ყურადღებები შვილებისათვის. თავად ხო? მიკროფონი გამორთოთ ახლა სხვებმა. თავად უნდა ვიყოთ მაგალითი, ხო? ეს არის, ხო? ერთ-ერთი მთავარი პასუხი, ხო, მნიშვნელოვანი. სხვები რას ფიქრობენ? მეთანხმები, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ხდება ისე, რომ დედა იღებს საკუთარ თავზე, ანუ ამ წესრიგის კუთხით ყველაფერს. დაცვას და მოლაგებას, დიახ. ხო. დიახ. იმდენად მონოპროცესია არის ქართული, რომ ბავშვს არც აქვს იმის სურვილი, რომ მონაწილეობა მიიღოს. აქედან გამომდინარე, დედამ უნდა მიაჩვიოს ბავშვი პატარაობიდან, ანუ აი ამას, მისი ნივთების წესრიგში ჩაყენებას, მილაგებას თუ ასე შემდეგ. კარგი, მადლობა. მოდი ახლა რა შეუნებიან? შეიძლება. აბა თქვი გენაცვალე? ანუ ჩემი მაგალითიდან, ანუ ბიჭი მყავს და პატარაობიდანვე ვაჩვევ წესრიგს. ანუ ის რომ ელემენტარული ფეხსაცმელი უნდა დააწყოს, თავისი ტანსაცმელი დააწყოს, ლოგინი გადაალაგოს. როდესაც ბებო ცუდად არის, დაეხმაროს თუნდაც ჭურჭელის გარეთქვაში, თუნდაც დიატაკის მოხვეტაში, ბაბუს დაეხმაროს რაღაც საკუჩი დაიჭიროს. ანუ იმდენად მიეჩვია ეს 3-4 წლის ასაკიდან, რომ უნდა დაეხმაროს სხვას და წესრიგი უნდა აწარმოოს, უკვე 9 წლის არის და აღარ ჭირდება. თვითონ იცის, რომ თავისი თებში უნდა ჩადოს ელემენტარულად, ანუ თავის შემდეგ აალაგოს. თუნდაც ესეთი რაღაც. კარგი, მადლობა. ანუ ჩვენ უნდა მივაჩვიოთ ბავშვი წესრიგს პატარაობიდანვე. კარგი, მადლობა. დაიწყება შემდეგ. ჩვენაში გადაიწყება ყველაფერი შემდეგ. ხო, აი შევდივართ ახლა ჩვენ ბავშვის ოთახში, ხო? სათამაშოები იატაკზე ყრია, იქვია პასტელები, იქვია სახატავი ფურცლები, მაგიდაზე შეიძლება წინდა იყოს, ლოგინზე ფაზლები ერთმანეთში არეული და ჩვენ თვითონ ვიწყებთ უკვე მის დალაგებას. დღეს უკვე მე რამდენად, ხო, ეუბნები ბავშვ, მაგრამ აი თურმე ასე არ უნდა იყოს, ხო? და თქვენ სწორად ასვით, ხო? თუ არეული არის იქ რა სადაც შედიხარ, თქვენ უნდა უთხრათ, რომ კი კარგია რომ ითამაშე, თქვენ კარგად ითამაშე დღეს, მაგრამ ეს თქვენი ტონი არ უნდა იყოს ირონიული, არ უნდა იყოს საყვედური, არამედ თქვენ უნდა მოახდინოთ ამ ფაქტის კონსტატაცია და თქვენი თანაგრძნობა, მიმღებლობა უნდა გამოავლინოთ ამ შემთხვევაში და უნდა აუხსნათ მას, რომ როცა ასეთ რაღაცებს ხმარობს, საჭირო არის ოთახის თანდათანობითი ნელ-ნელა დალაგება. და ამით ბავშვ უკვე გარკვეულწილად პასუხისმგებლობა ეზრდება. პირველ რიგში, პირველად შესაძლებელია მასთან ერთად დაალაგოთ, მაგრამ თუ შემდგომ განმეორდება, უკვე ბავშვ თვითონვე უნდა დაალაგებინოთ, მოაწესრიგებინოთ ოთახში, რაც ბავშვ პასუხისმგებლობას გაუგვივებს, განუმტკიცდება საკუთარ თავზე დადებითი ზემოქმედება და ქცევა და ჩვენი ყველა უკვე ქმედება საჭირო მიმართულებით წარიმართება იმ კუთხით, რომ შემდგომში ბავშვი ეს ჩვენი მიმართულება ამ შემთხვევაში აგუძრავს ინიციატივას იმისაგან, რომ მან თვითონ შეასრულოს აი ეს საქმე, რომ უნდა მოაწესრიგოს, დაალაგოს ოთახი.
ასეთი ძალიან ბევრი ახლა მაგალითების მოყანა შეიძლება ჩვენ ახლა დროშიც ვიზღუდებით მაგრამ მე შევეცდები კიდე უფრო შევამოკლო ჩემი დღევანდელი თემა და თუ თქვენი სურვილი იქნება შემდგომ კიდევ გავაკეთოთ შეხვედრები და უფრო შეიძლება პრაქტიკული საკითხები წამოვწიოთ წინ და აი ერთი რამ მინდა ახლა კიდევ რაც დღეს სენი არის ჩვენი ბავშვების აღა და თქვენს კარგად იცით ალბათ რომ საერთოდ არ კითხულობენ წიგნებს ხო აი უმცროსი ბავშვი კომპიუტერთან თამაშობს, უმცროსი ტელეფონით ხელშია, დედა შედის და ეკითხება უმცროს დღეს, რა ქონდა წასაკითხი, წაიკითხე, ბავშვეუნება ხვალ წავიკითხავ, ხედავ რომ ამ შემთხვევაში დედის მცდელობა უშედეგოა. როგორ მოიქცეთ, როცა ბავშვები საერთოდ არ კითხულობენ, ან ძალიან ცოტას კითხულობენ და ამ შემთხვევაში ასეთი რჩევა შეიძლება მოგცემ ფსიქოლოგებმა და პედაგოგებმა რომ პატარას რეგულარულად ჩვენ თვითონ უნდა უკითხოთ. რეკომენდირებულია რომ ვიდრე ჩვენ წიგნის კითხვას დაუწყებდეთ მანამდე ხელში უნდა ვათამაშოთ წიგნი რამოდენჯერ ჩვენ თვითონ გადავხედოთ და წიგნი მისთვის უნდა იყოს აუცილებლად ხელმოსაგები. აი განსაკუთრებით უმცროს სასკოლო ასაკში თვალსაჩინოდ ხატოვნად ის დასურადებული და გაკეთებული და გარკვეულ ასაკში ესე იგი ამ შემთხვევაში ბავშვი ეზიარება კითხვას ჩვენ უნდა წაუკითხოთ მას საინტერესო მომენტები და შემდგომ მას უთხრათ რომ ახლა შენ გააგრძელდე. გამიხარდება შენ რომ წაიკითხო და როცა თვითონ იწყებს ის კითხვას თავიდანვე შეგვიძლია ჩვენ მას პატარა მოთხრობები მივცეთ, არ მიცეთ ძალიან დაუსრულებელი ამბები, რადგან ის პატარა მოთხრობები მალე მთავრდება და ბავშვის ინტერესი, ბავშვის სურვილის მალე კმაყოფილდება. და შემდგომ, როცა ის იწყებს კითხვას, ფსიქოლოგები გვირჩევენ რომ გზადაგზა წავახალისოთ. რა კარგად გამოგდის კითხვა, შენ შეგიძლია, ძალიან სიამოვნებს რომ შენ კითხულობს, ბედნიერი ვარ რომ შენთვის დამოუკიდებლად დაიწყეთ კითხვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ასეთი ძალიან ბევრი მაგალითის მოტანა შეიძლება ბავშვებთან მიმართებაში. ამიტომ მთლიანობაში დღეს პედაგოგები და მკვლევარები ფიქრობენ რომ აუცილებელი არის მშობელთა პედაგოგიური ცნობიერების ამაღლება, მშობელთა ინფორმირება ბავშვის განვითარებისათვის ხელშემწყობი გარემოს შესაქმნელად. აი მე-20 საუკუნეში ჩვენს უნივერსიტეტში ქუთაისის მაშინ პედაგოგიური ინსტიტუტი ქვიოდა აგაგი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში ანგია ბოჭორიშვილი იყო ძალიან დიდი ფსიქოლოგი დიმიტრი უზნაძის მოწაფე და აზრი მან შექმნა 1957 წელს მშობელთა პედაგოგიური უნივერსიტეტი. მშობელთა პედაგოგიური უნივერსიტეტი, სადაც მოხავდათ მშობლები იმერეთის რეგიონიდან, სხვადასხვა ქალაქებიდან, სკოლებიდან და მათ ეკითხებოდათ შესაბამის თემებზე, მათთვის საინტერესო თემებზე, შესაბამისი ლექცია კონკრეტული პრაქტიკული რჩევებით. რითაც ესე იგი მშობელთა პედაგოგიზაციას გარკვეულწილად ხელი შეუწყვეთ მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში. დღეს აი ამ მრავალი კვლევა არის ჩატარებული, რომელთა მიზანი არის როგორც გითხარით პედაგოგიურ საკითხებში გარკვევის საჭიროება. ჩატარდა ასეთი გამოკითხვა პირველი და მეცხრე კლასის მშობლებთან, სულ ახალ კვლევას გეტყვით, რაღაც სადღაც 2 წლის დადახალი არ არის, მაგრამ 2019 წლის ნოემბერში კვლევის შედეგების მიხედვით დაწყებითი და საბაზო საფეხურის მშობელთა უმრავლესობამ 78-80%-მა გამოთქვა სურვილი პედაგოგიურ საკითხებში გარკვევისათვის. მომნებდნენო კვლევა ჩატარდა იგივე მშობლებთან 2019 წლის დეკემბერში და კვლევის მიზანი რა იყო? დაზუსტებული იყო საკითხები, რომელთა
გაცნობა სურდათ მშობლებს. აი რომელ საკითხებში სურდათ მათ პედაგოგიური ცნობიერების ამაღლება და კვლევის შედეგების მიხედვით დაწყებითი და საბაზო საფეხურის მშობელთა მიერ განსხვავებული თემები და განსხვავებული პრობლემები იქნა გამოკვეთილი და წამოწეული წინა პლანზე. აი დაწყებით კლასებში მაგალითად ასეთი საჭიროება აღმოჩნდა, ასეთი პრობლემა აღმოჩნდა. რატომ იტყუებიან ბავშვები? რატომ ეჭვიანობს ბავშვი უმცროსი და უმცროსი დაძმის მიმართ უფროსი დაძმა? რატომ არ შეუძლია დაწყებული საქმე თუნდაც თამაში ბოლომდე დაასრულოს? რატომ იწყება კონფლიქტი დაძმებს შორის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ? ხოლო საბაზისო საფეხურზე ასეთი პრობლემა გამოიკვეთა. უკვე მეცხრე კლასის დონეზე. რატომ ვერ უგებ მე, ან რატომ ვერ მიგებს მე ჩემი შვილი? აი მშობლები, რატომ ვერ უგებ ჩემს შვილს? რატომ ვერ მიგებს ჩემი შვილი? როგორ ვიპოვო ჩემი შვილის მეგობრებთან მისასვლელი ნდობის გზა და სხვა? და უმეტეს წილ თემები საერთო პრობლემებს შეეხებოდა და რა იყო ახლა საერთო პრობლემები? ეს იყო საშინაო დავალების არშეუსრულებლობა. პასუხი შვილი, რომელიც პასუხისგებლობას ვერ იღებს საკუთარ თავზე, საკუთარ სწავლაზე, საკუთარ ქცევაზე, სხვადასხვა ღონისძიებებში რო არ უნდა ჩართულობა და მუშაობა. და პრობლემა ისევ კომპიუტერი, ისევ კომპიუტერი და ისევ მობილური. აი ამ კუთხით დღეს ძალიან დიდი და ძალიან ბევრი პრობლემები არის დამდგარი და აქედან გამომდინარე ახაც ფსიქოლოგები სხვადასხვა რჩევებს გვაძლევენ. აი და ამბობენ რომ როცა ოჯახში ჯანსაღი ურთიერთობა ან ყურადღება სუფევს, ზოგიერთი ბავშვი ცუდ სტრესს უმეგობრდება? არა, ყოველთვის კარს უმეგობრდება. სკოლაში როცა ცუდად იქცევა, სახლიდან გარბის, კი ბატონო. ოჯახშიც როცა არ არის კომფორტული ურთიერთობა, სახლიდან გარბის. მშობლები კი თავის მხრივ გაოცებული კითხულობენ, რატომ არ მოდიან ისინი ჩვენთან სალაპარაკოთ? ესე იგი, ბავშვა ვალდებულებ, რომ ჩემთან მოდი და მითხარი. ასე დროს უფროსებმა ეს კი არ უნდა დაუსვან საკუთარ თავს კითხვა, არამედ საკუთარ თავს უნდა კითხონ: ქმნიდეთ სათანადო პირობებს ოჯახში ჯანსაღი ურთიერთობისათვის? ამ საკითხვის მოსაგვარებლად ფსიქოლოგები და პედაგოგები 10 ძირითად რჩევას თავაზობენ და მე ამ რჩევებს მოკლედ გეტყვით. სანამ მოусმენთ ბავშვებს განსაჯეთ საუბრის დასწყებამდე, პირველი რჩევა ეს არის: შეყომდით და ნუ იქნებით მეტამისტადა დაკავებულნი. შეეცადეთ რომ ბავშვებთან ურთიერთობოთ და არ დაიწყოთ ბუზღუნი: მე საქმე მაქვს, ეს საქმე მაქვს, ეს საქმე. არა, აუცილებლად მოусმინეთ. და თუ არ გაქვთ კითხვა პასუხზე, შეეკითხეთ სხვას რეკომენდაცია. არ უნდა დამალოთ რა პრობლემა აწუხებს თქვენ შვილს. მეორე რჩევა ეს არის: ყოველთვის ნუ ეტყვით უარს, ერიდეთ ირონიას და თუ ბავშვი გრძნობს რომ მას ირონიულად ელაპარაკები, რომ რასაც ის ლაპარაკობს აკეთებს ან უყვარს და უფროსები მას სასაცილოდ იგდებენ, მომავალში საერთოდ შეწყვეტს დიდებთან გულითად ურთიერთობასა და თანაგზობას. მესამე რჩევა ეს არის, რომ შეინახეთ პირობა, ეცადეთ არ მისცეთ ბავშვ პირობა, რომლის ასრულება არ შეგიძლიათ. აი ესეთი მნიშვნელოვანი რჩევა არის. მეოთხე რჩევა არის უთანხმოება და ჩაძიება. და უთანხმოება და ჩაძიების დროს რა უნდა გააკეთოთ? თქვენ უნდა უთხრათ: ეს შესანიშნავია, ეს კარგია. უნდა მიცეთ თქვენ შვილს უფლება რაიმეს დამოუკიდებლად გაკეთებისა. არ უნდა შეგეშინდეთ, არ უნდა გრცხვენოდეთ იმის აღიარება, რომ არ გაქვთ პასუხი ყველა მის კითხვაზე. მეხუთე რჩევა ეს არის: არიჩქაროთ და ხელაღებით ნუ დაგმოვთ თქვენი შვილის სამეგობროს. მე ახლა თითოეული ამ პუნქტების კიდე გაშლა, გაფართოება შემიძლია, მაგრამ დროის პრობლემის გამო ჩქარო. მეექვსე რჩევა არის ასეთი: არ შეგეშინდეთ ბავშვებთან არას თქმა. ბავშვი თქვენგან ელის სტანდარტებსა და მითითებებს, როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი კუთხით. მეშვიდე რჩევა ეს არის:
თვით პატივისცემის შექმნა. გამუდმებით უნდა უთხრათ ბავშვებს ქათინაურები. შეაქოთ, ჩაიკრათ გულში და გამოამჟღავნოთ შემო კოლეგებო სიყვარული თქვენი შვილებისადმი, მეუღლისადმი, ოჯახისადმი. მე ვერჩევ ეს არის ნუ ქადაგებ და ნუ დაიწევთ ბოზღუნს. შობლებსა და შვილებს შორის ურთიერთობა იძაბება და წარუმატებელია კიცე ცხოვრებისეული ფასეულების სწავლების გარეშე. მეცხრე არის ის, რომ გამონახეთ თავისუფალი დრო თამაშისათვის. ოჯახური მეცადინეობის ნაცვლად გაცილებით მნიშვნელოვანია ბავშვის ინტერესები და თამაში. და მეათე არის, ბავშვები სისტემატურად უნდა აღზარდოთ არა შემთხვევიდან შემთხვევამდე, არამედ ყოველდღიურად. რაგი ბავშვს წაუყენეთ გარკვეული მოთხოვნები, ეს მოთხოვნები ჩვენ როგორც შობლებმა სისტემატურად უნდა დავიცვათ. ამრიგად, პედაგოგიურ საკითხებში მშობელთა ცნობიერების ამაღლებისათვის ეფექტური არის ისეთი ფორმების გამოყენება, რომლებიც არის პროექტები, ბავშვების შობლებთან ერთად განხორციელება, ლექცია შეკვეთით, სადაც შობლთა სურვილის მიხედვით იქნება წაკითხული ლექციები პედაგოგიურ საკითხებზე, სემინარები, სადაც განიხილება ოჯახში, კლასში წამოჭრილი პრობლემები. ეხლა, რა ვიცი, თუ თქვენი სურვილი არის, კიდევ მინდა ვთქვა, რომ აღზრდის ოთხი სტილი არსებობს. და ოთხ სტილს განასხვავებენ. ბატონო, ისმენთ, ბატონო მამულო. მოგვიტოვე რაღაცა მეორე ლექციოსთვის მე რეგინი ახლა. ამიტომ დიდი გაგვიგზელდა და არ გაგვიქცეს ხალხი და არ გადავღალოთ ამას. არა, პირიქით იმდენად საინტერესოა. არა, პირიქით ვერავდები მე მინდა გულწრება. აბა გააკეთე. კი ბატონო. პირიქით იმდენად იმდენი საინტერესოა. ოთხი სტილი და დავამთავროთ ამეთივე. კარგი, ბატონო, ბატონო მამულო. თქვენ მე დამიკვეთეთ ლექციები და არ დავიბნევი და კიდევ უფრო მეც ვეტყვი და ჩაუტარებ და გეტყვით მაგას მე რომ შევაჯამე ბოლოს გეტყვით გააგრძელეთ 4 სტილი და ამიტომ ეხლა ვინაიდან მშობელთა პედაგოგიზაციაზე ვსაუბრობთ ესეც უნდა უთხრა მათ აუცილებლად რომ აი ბავშვების აღზრდაში მნიშვნელოვანი არის როგორი იქნება თქვენი აღზრდის სტილი აი თქვენი შვილი ჯანსაღი რო აღიზარდოს რადგან მას შეუძლია აი ამ სტილს შეუძლია გავლენა მოახდინოს იმაზე თუ რას ფიქრობს თქვენი შვილი რა კუთხით შეიძლება მისი განვითარება და კვლევარები და პედაგოგები განასხვავებენ აღზრდის ოთხ სტილს პირველი ეს არის ავტორიტარული მშობლობა აი არის ავტორიტარული მშობლობა პირველი მეორე არის ავტორიტეტული მშობლობა ავტორიტარული და ავტორიტეტული მშობლობა. აი ამ ორი ჩამოთვლითაგან რომელიმეში თუ ამოიცნობდი თქვენ საკუთარ თავს. ამავე შეუძლია დანარჩენოთ ორსაც ვიტყვი, მაგრამ აი ამ ორში ავტორიტეტული მშობელი და ავტორიტარული მშობელი. აი ის შეუძლია გამოიცნოს თავისთავად და ვინ ფიქრობს რომ თვითონ ის ავტორიტარული მშობელია თუ ავტორიტეტული მშობელი. გისმენთ? გისმენთ ვის უნდა რომ გითხრას 2-ო სიტყვა? ბატონი იმერე, მე გიყვი ყველას გვიჭირს თავის შეფასება. კი ვიცი, მაგრამ სხვა შევაფასოთ, მოდი და თვითონ თითქოს ჩვენ ვართ. ანუ განმარტება თუ მოხსენდით უფრო დაუკვირდებით. კარგი, ესე იგი ჯერ განმარტებები გავაკეთო და მე რე ხო? კარგი, კარგი. კარგი განაცვალე. ბავშვებს რომ აღზრდიან ხოლმე. თუ სწორად ვაყალიბებ. ხო, ავტორიტარული მშობელი, ხო? ძალაუფლება სულ. ხო, ესე იგი ავტორიტარული მშობელი არის ისეთი აი რომელიც ამბობს რომ მე რასაც ვიტყვი და რასაც ვამბობ, ის არის სწორი და ის უნდა გააკეთოს ჩემმა შვილმა და ჩემმა ბავშვმა. და დიაბეტს ხისტ მიდგომებს მიმართავენ ხოლმე ასეთი მშობლები შვილების მიმართ და ჩვენ და სამწუხაროდ ხანდახან. ხო, ასეთი მშობელი
თამამად თუ ვიტყვით და თუ გულახდილად ვიტყვით, ხშირად მიგვიმართავს და ბედნიერია ის მშობელი, ვისაც არ მიუმართავს ასეთი ხერხებისათვის. ეს რომელი ამონაშვილი შენ ხარ? დიახ, ბატონო. და მაგდა შენ მელაბარაგები, ხო? ხო, აი ასეთი მშობელი ხელოვნებაში არიღებს შვილების განცდას. დიახ. აი არ უნდა მისი სურვილების გათვალისწინება. და მას მიაჩნია, რომ ბავშვები მხოლოდ მის წესებს უნდა მიყვებოდნენ. აი წეხან ბატონმა გოჩამ რომ თქვა მუსიკა, მის კულტურა, ჩოგურტი, სპორტი, ყველაფერი ერთად, მაგრამ რამდენად თანაბრად შეუძლია ამაში ყველაფერში იყოს ის რაქეან მიღწევადი. ხო, ამის დანახვა ჩვენ არ გვინდა და გვინდა რომ აი ჩვენ აი გვინდა ასე გავაკეთოთ, ისინი ასეთები არიან. მაგრამ ავტორიტარიზმიც საჭირო ბატონო. აი ხანდახან არის ჩემი შვილი მეუბნება მეზიზღება წიგნი და არავიღებ ხელშიო და ამ დროს ვიყენებ ზუსტად მაგ ხერხს რომ არ უნდა საჭიროა შვილო მე კი ვუხსნი რომ ეს იმისთვის რომ შენ ასე ნათელი მომავალი ლამაზი ცხოვრება შენ თვითონ შექმნა შენი თავი ამას ვუხსნი მაგრამ იმ წუთას მე მიწევს ავტორიტარიზმი და ეს მიძალება გინდა თუ არა უნდა ისა თორე აი გეუბნებით მეუბნება ამას მეზიზღება წიგნი ხანდახან კი გენაცვალე მაგრამ დაჯიზმეთოც რა არიყენებ ამ შემთხვევაში არა მაგრამ უნდა თუ დაჯიზმეთოც არიყენებ მაშინ სწორია თქვენი გზა დასჯისთვის დასჯა ის გამოდის რომ კითხულობს ვერ გადადის ჩემ სიტყვას და ასე ვთქვა რომ გასჯილია იმიტომ რომ კითხულობს ბატონო იმერი ბატონო და вот насчёт როგორ უნდა დავსაჯოთ ფჩხილებში ну карги лекция იყო და მე მომეწონა როგორ უნდა ну თუ ბავშვი არაკეთებს ამას ოთახს არალაგებს კომპიუტერში ზის ჩვენ უარს ვეუბნებით იმიტომ რომ ბავშვები გვიყვარს ავტორიტეტი ну ავტორიტარნი მშობლები უნდა ცოტა ვიყოთ იმიტომ რომ თუ ვეტყვით ბავშვს ну первый раз მინდოდა თქვა ну ცოტა ყველა მშობლები ბავშვებს აძლევენ კარგ თანამედროვე ტელეფონს ისი ტელეფონი არა რომელიც кнопკიანი არის რა თუნდა ბავშვს მე-9 კლასამდე თანამედროვე ტელეფონი დაგირეკოთ მშობელმა მოხვედი სახლში სადახარ გეყოფა ციგნი კომუნიკაცია გექნება ყველაფერი გექნება კაი ოთახს არალაგებ დაალაგე ოთახი, მოგცემ. ერთი ლარი იქნება, ორი ლარი იქნება. Ну, ასეთი. თუ არ დაალაგებ, ამ დღეს არ მოგცემ ორ ლარს, გექნება ერთი ლარი, იმიტომ რომ კარგად არ გააკეთე. თუ გააკეთე, კიდევ ეს დაგიმატებ. ავტორიტარული მშობლები ჩვენ ვართ უფრო, იმიტომ რომ გვინდა რომ ბავშვები იყვნენ, ხო გეუბნებით რაღაცა გენიოსები, მაგრამ ну ჩემთვის მე ვიქნები უფრო ავტორიტარული მშობელი ვიდრე არა გოჩა შეგეთე არა მგონია რომ ავტორიტარული იყო ავტორიტეტული იქნები თქვენ და თითეული თქვენთაგანი ახლა რა სხვაობა იმას და ამაშორის ავტორიტარული ნიშნავს იმას რომ თქვენ ძალიან დიდ ძალისხმევას ხარჯავთ თქვენი შვილის პოზიტიური დამოკიდებულებების გასავითარებლად, დასამყარებლად და შესანარჩუნებლად. თქვენ გაქვთ წესები და ასრულებთ ამ წესებს, მაგრამ ითვალისწინებთ ბავშვის გარკვეულ იმას, რა ქვია, სურვილებს. მიმიხვდით? ის სურვილებს. მაგრამ იქ უკვე მხოლოდ თქვენ წვეთ ყველაფერს. წესები იქაც გაქვთ, მაგრამ სურვილებს არ ითვალისწინებთ ბავშვს, მხოლოდ თქვენ წვეთ. ამ შემთხვევაში აი ამ სურვილებს ითვალისწინებ შენ და აი ამ შენს წესებს ბავშვის განვითარების შესაბამისი დონიდან გამომდინარე ახორციელებ და აკეთებ. ამიტომ უფრო ავტორიტეტული მშობლები ვარ ჩვენ. ერთი სუფთა დემოკრატია როგორც პოლიტიკაში, ოჯახში ცუდი არის. არა, მე არ ვლაპარაკო დემოკრატიაზე, მე დემოკრატიაზე არ ვლაპარაკო, მე ორ ხარეზე ვლაპარაკო. თუ ცუდი გააკეთოს ბავშვმა როგორ არაფერი არ უთხრათ? არა, უნდა უთხრათ, უნდა მიუთითოთ. მაგრამ თქვენ უნდა მიცეთ პირადი მაგალითი.
Это да, я понимаю, но он скажет там, допустим, бабушке или дедушке какое-то плохое слово. Да, да, он скажет, маграм, ну да, вот хатром, чем хо дават гине, чвеник цесеви, чвеник цеви цесеви. Да, а если цеви цесеви, шен цуна дайцо, да мец цуна давицо. Я хочу одно сказать, вы гений, спасибо за прекрасную лекцию, я все равно слушаю. Мадлоба. Хо, а еще мне говорим, мунтмени шоблоба. Мунтменим шоблеби. Айра арсехлес. Адген цесемс, маграм вишуятат васулев маз. Педавт. Таудгине цесеби, маграм чвентвитоне варуэв там цесемс. Да, бавши цугэ пасух изголубас вегар гзнобс. Ай, асетеда, веориарис уху радгебу, ану индиперентулим шоблоба. Тквен ар эгитхэбит бавш сколи сан сашина одавале бише сахэб. Тквен ишуятат исит садан вистан арис тквен ишвили. Тквен цота дрос атареб тквен швилебтан да ай асе шемдег да асе шемдег. Айс арис меотхэ стили. Айхла унда висодет рауфлебебия кака чвен бавшевс. Ай ЮНИСЕФ-ის инициатива тар цахэ эс лекция да эсэц унда уткват рауфлебебия чвен бавшевс. Кайрос бавшта уфлебебис конвенциис танахмат. Угу бавшта ауш шемдеги уфлебеби. Сицоцхлиса да джансахи ганвитаребис уфлеба. Мокалакеобис уфлеба. Индивидуалури шенарчунебис, индивидуалобис шенарчунебис уфлеба. Тамцирэбис, састиги мопробисага да дачисаган тавис дацвис уфлеба. Оджахши агздиса да мшоблебтан контактис уфлеба. Сагутари шехедулебебис тависуфлат гамохадвис уфлеба да уамрави рам шемизлия ха ткуа ганатлебис уфлеба физикури гонебриви сулиерис необриви социалури ганвитареба да асе шемдег да рарули екисреба ахла оджахс бавшта агздаши да ай ам кутхит ам бавшта уфлебебис дасваши ай амас гетквит ахла ориодет ситуас да амит шемдег ткуени мосазреба да давасрулот. Ай ра роли екисреба оджахс бавшта агздаши да мати уфлебебис дасваши да рамодениме рчева арис ахла да аймас витқви. Оджахса да мшоблебс агисрия думтавреси пасухисхевлоба бавшвис агздаса да ганвитаребаши да ориве мшобелс ауцилеблат марто ахла ჩვენ დაროა საქართველოში რო დედა რო აშავებს ბავშვი რამეს დედა არის დამნაშავე არა დედაც არის დამნაშავე და ბავშვიც არის დამნაშავე. Ორივე მშობელს შვილების მიმართ აქვს თანაბარი უფლებამოვალეობები და მშობლები უფლებამოსილნი და ვალდებული არიან აღზარდონ თავიანთი შვილები, იზრუნონ მათი ფიზიკური, გონებრივი, სოციალური და სულიერი განვითარებისათვის. ახლა ამ გაეროს კონვენციით ისევ მშობლებს აქვთ ბავშვის შენის ვალდებულება, მშობლებს ევალება დაიცვან თავიანთი არასრულწლოვანი შვილების უფლებები და ინტერესები, რაც მოიცავს შვილების ქონების მართვასა და გამოყენებას. და მშობლებს აქვს კიდევ ვალდებულება იმისა, რომ სისტემატურად არ უნდა არიდებდეს თავს მშობლის მოვალეობების შესრულებას და არაჯეროვნად არ უნდა იყენებდეს მშობლის უფლებებს და ბავშვს არ უნდა ექცეოდეს უხეშად, არ უნდა ახდენდეს მასზე უარყოფით გავლენას და აი ამ თვალსაზრისით ახლა რა როლი ეკუთვნება ოჯახს ბავშვის აღზრდის საქმეში, რა უფლებები აქვს ბავშვებს, ჩემი რეკომენდაცია იქნება გაეცნოთ წეღან ბატონმა მამულომ დაწყების წინ თქვა, რომ ქართულ ენაზე ჩემი რედაქტორობით ითარგმნა დოქტორ ღასან ხალილის წიგნი ბავშვთა უფლებები ისტორიული ევოლუცია, რომელიც გამოიცა იუნისეფისა და გაგიწერეთ სახელმწიფო უნივერსიტეტის პედაგოგიური ფაკულტეტის ურთიერთთანამშრომლობის კუთხითა და აი თქვენ გეკნებათ შესანიშნავი ინფორმაცია და შესაძლებლობები, როგორ დაიცვათ თქვენი ბავშვის უფლებები და თქვენ თვითონ რა მოვალეობები გაქვთ თქვენ ბავშვთა უფლებების დაცვაში და მშობელთა საოჯახო აღზრდის პრობლემების მოგვარებაში. ეხლა რა ვიცი, ხوار ძალიან ბევრი ხوار გადავაჭარბე, კიდევ მინდოდა ზოგადად მშობელთა ჩართულობებზეც მელაპარაკა, რატომ არის მშობელთა ჩართულობა სწავლების პროცესში, არამარტო აღზრდის პროცესში, მასწავლებლებთან ურთიერთობის კუთხით, მაგრამ ამასთან დაკავშირებით შემდგომ გადავდოთ ჩვენი საუბარი და
შემდგომ ვისაუბროთ მშობელთა ჩართვის სტრატეგიებზე და საუკეთესო ამაზე, რა ქვია, პრაქტიკის პრინციპებზე მოსწავლეთა აღზრდის საქმეში, საოჯახო გარემოში დადებითი თვისებების შექმნაში და იმ ძლიერ და დადებით მხარეებზე, რომელთაც აგებული იქნება ურთიერთთანამშრომლობაზე და პასუხისმგებლობაზე. და მე დასკვნის სახით მინდა გითხრათ, რომ მთლიანობაში ოჯახი ეწინააღმდეგება ჩემს მიერ წეღან ჩამოთვლილ აღზრდის სხვადასხვა სტილს, რადგან ისინი მთლიანობაში შეიძლება ოთხივე სტილმა გამოიწვიოს ოჯახური დაძაბულობა და უარყოფითად იმოქმედოს ბავშვის განვითარებაზე. და ამ შემთხვევაში ჩემი რჩევა იქნება და მე ამით დავასრულებ: თანამშრომლობა, განათლების ყველაზე მისაღების სახეობა, და ამას აღიარებს თანამედროვე პედაგოგიკა, თანამედროვე ფსიქოლოგია და თანამშრომლობა ოჯახში ურთიერთობების შექმნის გზა, დაფუძნებული ინტერესებსა და მიზნებზე, საერთო საქმიანობის ხარდაჭერის პრინციპებზე, ურთიერთდახმარების ჩათვლით ყველა საქმიანობის სფეროში. აი ამ მიდგომებით თქვენ ჩაუყრით საფუძველს, რომ თქვენი ბავშვი იქნება დამოუკიდებელი, იქნება პასუხისმგებლობის გზნობით აღსილი, იქნება უფროსებისადმი პატივის მცემელი და სარგებლობას მოუტანს იმ საზოგადოებას, რომელ საზოგადოებაშიდაც მას მოუწევს ცხოვრება და საქმიანობა. მე თუ მაქვს დრო კიდევ შემიძლია რამოდენიმე წიგნი დაგისახელოთ, მაგრამ მე ლექციაზე გამახსენეთ თქვენთან და მაშინ დაგისახელებ. და ეხლა დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ მამულოს, რომ მომცა საშუალება თქვენთან კიდევ ერთი შეხვედრისა და ჩემი აზრით საინტერესო პოლემიკისა. მადლობთ ყურადღებისათვის. შეიძლება აზრის გამოთქმა უნდა ვინმეს, ან შეიძლება რაიმე კიდევ შეკითხვები აქვს. მადლობთ. დიდი ფუსი მინდა შეიძლება ჩემი აზრის დაფიქირება კიდევ ერთ საკითხთან დაკავშირებით. ზანეთ. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამ ძალიან საინტერესო და ჩემი აზრით ყველასთვის საჭირო ლექციისთვის. ჩემთვის როგორც მომავალი დედისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ მსგავსი საკითხების გაცნობა და სიღრმისეულად ამ საკითხებში ჩაწვდომა. ჩემი აზრით კიდევ, ანუ ეს ამ პრობლემაზე ხაზი მგონი არ გაგისვავთ. ანუ ყველაზე დიდი პრობლემა არის ის, რომ ოჯახებში ხშირად ხდება ბავშვების შედარება, თუნდაც მეზობლის, ნათესავის თუ ასე შემდეგ სხვა ბავშვებთან. მშობლები რატომღაც სახავენ იდეალებს, ანუ ვინ იტყვის რა არის იდეალი, თუნდაც იდეალური ოჯახი, თუნდაც იდეალური შვილი, ან ნებისმიერი იდეალი არ არსებობს, ხო? პირობითია ეს ცნებები და ყოველთვის შეიძლება სხვადასხვა იყოს. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი, რომ ანუ არ უნდა იყოს რაღაც კონკრეტული იდეალი, რისკენად უნდა მივისწრაფოდეთ და თუნდაც ჩვენ შვილებს მოუწოდებდეთ, რომ ვიღაცას გავდეს, ან ეს კონკრეტული რაღაც უნდა გქონდეს, რომ კარგი და საუკეთესო იყოს. უნდა ყურადღება მივაქციოთ ინდივიდის განვითარებას და არა რაღაც კონკრეტულის, ჩემი აზრით, რომ ყველა ბავშვი და ადამიანი იყოს რეალიზებული საზოგადოება. მადლობა. მე წერან თქვი, რომ ცოტა ძალიან დიდი მასალა არის ეს, უამრავი მასალაა სასაუბროდ. მე წერან თქვი, რომ შობელთა ჩართულობა აღზრდის პროცესში კონკრეტულად და პოზიტიური აღზრდა და რას ნიშნავს პოზიტიური აღზრდა, ამის მაგალითები და სიტუაციებიც უნდა გაგვეხილა ამ შემთხვევაში. მაგრამ ეხა თუ რა ვიცი, თუ კიდევ თქვენ დრო გაგდა, თქვენს მოთმინებით ვისარგებლებ, მე ერთი საათი, საათ ნახევარი კიდევ შემიძლია გესაუბროთ ამ საკითხთან დაკავშირებით და ეს პრობლემებიც იქნება განხილული. მაგრამ სამომავლოდ შეიძლება ამ საკითხებზე საუბარი თუ თქვენი სურვილი იქნება და თუ ფაკულტეტის დეკანატი გამოთქვას ზაობას ამ კუთხით. კიდე და უნდა დავაფინიშოთ, იმიტომ რომ ჩვენი ნორმები გვაქვს. ერთი და всё, დამთავრდა, უნდა შევაჯამოთ მერე. ერთი კითხვა მაქვს, რომელიც ყოველთვის მაინტერესებდა და შესაძლებლობა მომეცა. ეხა აი მაგალითად ჩემი შვილიდან გამომდინარე. აი თქვა, როდესაც ითხოვს, აი რაღაც ერთ მაგალითს კონკრეტულს დავასახელებს, აი მაგალითად გუბეზე უნდა და უნდა გადახტომა. და მეუბნება, მე უნდა გადახტე. მე ვიცი რა თქვა, ის გუბეს ვერ გადაახტება. და მეუბნები ესეთ რაღაცას, შენ ვერ გადაახტები, არა ის ჯიუტად მე უნდა გადავახტე ამ გუბეს.
ბუნები ყოველთვის არის სიტუაცია, როდესაც არის თადე, შეცდომებს სწავლობს ადამიანი. რამდენად სწორად ვიქცევი ამ მომენტში, ეგ მაინტერესებს. აი, ყოველთვის, როდესაც რაღაც სურს და მეჯუტება, თუ სავალალო შეგვიჩი რო ეს სავალალო შედეგებამდე არ მივა, სწადე შეცდომებზე ისწავლით ხო? მარინ, მადლობა. თუ კარგი მშობლობა გსურს, ხალბატონო მარინე, ხო? მე ხალ ბევრი რჩევები უნდა მქონდა, ახლა კიდევ და მე ვიტყვი სამომავლოდ, წაახალისე ბავშვის ეს თვისება და დამოუკიდებლობა. ჩახტეს პირდაპირ გუბეში, არ არის პრობლემა. ოღონდ იქვე იყავი შენს. წაახალისე ეს დამოუკიდებლობა. ამით მას მისცემ სამყაროს შეცნობის აღმოჩენების გაკეთების საშუალებას და ამასთან შეუთავსებ მას დამოუკიდებლობასა და დამოუკიდებლობის შესაძლებლობას კიდევ ერთხელ გაუჩენს, რომ მას შეუძლია ეს მიაღწიოს და მიეცი ამის საშუალება. მაგრამ შეუთავსე თქვენი მხრიდან დახმარების უზრუნველყოფა და ამ დამოუკიდებლობის ახალისება. მადლობა შეკითხვისათვის. მადლობა, მადლობა, დავამთავრეთ მეგობრებო. იმერ, დიდი მადლობა ჩემო კოლეგებო. მე ძალიან კმაყოფილი დავრჩი დღემდე და მეც ძალიან დიდი სიამოვნებით უსმენდი ამ ყველაფერს. მიუხედავად იმისა, რომ პედაგოგიკა თავის დროზე ნასწავლება, როდესაც ჩვენ პედაგოგიური ინსტიტუტი დავამთავრეთ და მასწავლებლების კვალიფიკაცია მიიღეთ და ასე თქვენსავით მე ბაკალავრიატის მე აღარ დავრჩი და მაგის წვალება და მთელი ხო 4 წლის განმავლობაში აღმოსწავლობდით, ძალიან კარგი დროში დავამბრუნდა ჩემმა იმერმა და ეს პრაქტიკული საკითხებია, რომელიც ყოველდღურად გვხვდება ჩვენ და გვჭირდება. მადლობა მინდა გითხრათ ჩემო ბატონო იმერ, მადლობა მინდა უთხრათ მსმენელებს. მადლობა თქვენ პირიქით. ხობა, მე უბრალოდ რაღაცა ერთი რამით ვარ შეწუხებული, რომ მეგონა რომ მეტი აქტივობა იქნებოდა და 64-ით დავიწყეთ 53-ზე ვართ ახლა და აქედან ნაწილი ჩვენი თანამშრომლები არიან და მე მეტი აქტივობა მეგონა. მე გულწრფელად რომ გითხრათ, მაგრამ მომავალში მედი ეს გამოსწორდება. ახლა იდეა გამიჩნდა ასეთი დღეს. ჩვენი შეხვედრები კიდევ გაგრძელდება UNICEF-ის ეგიდით. მე თავში გითხარით და კიდე გიმეორებთ, რომ 5 ნოემბერს საათო დარბაში ტარდება ხასან ხალელის ლექცია. სურველებს შეგიძლიათ მე დავდები ამ გვერდზე Teams-ში ჩვენთან ამ ინფორმაციას, როდის იქნება, რა დროს იქნება და შეგიძლიათ ჩაერთოთ და ეს დასაძლებელი და მისაძლებელი არაფერი არ არის, მით უმეტეს ჩვენ პედაგოგიზაციაზე და პედაგოგიკაზე ვსაუბრობთ აქ და ეს ჩვეულებრივი ნებაყოფლობით უნდა მოხდეს ყველაფერი. უბრალოდ კიდევ ერთხელ გამოვიორდები, რომ მაწუხებს ის, რომ აქტიურობა არ დაბარი. არაუშავს, გამოსწორდება ეს ყველაფერი. იდეა გამიჩნდა ასეთი, რომ ჩვენი ლექციების სერიები გაგრძელდება. ეხლა ჩვენ კოდექსზე და ბავშვის უფლებებზე გვექნება კიდევ საუბარი. ამას წაიკითხავს სახალხო დამცველის დასავლეთ საქართველოს ორგანიზაციის ხელმძღვანელი ისო ბასილაძე, ხალხატონი ბატონო ბასილაძე ალბათ იმ კვირაში, ეს იქნება ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტებისათვის და თქვენს გაგიზიარებთ ამას და შეგიძლიათ ის ლექციაც მოისმინოთ ჩემო გარკვეულ. შემდეგ იქნება კიბერბულინგზე და კონვენციაზე, ეს სამი ლექცია ამ პერიოდში იქნება და სამივე გულს დაგიდებთ იქ და ყველა შეგიძლიათ მოისმინოთ, თავისუფალი დასწრება იქნება იქ. რა შეეხება მომდევნოს, უკვე დეკემბრის პერიოდიდან დავიწყებთ მე-3 ეტაპს და მოდი თქვენ თვითონ შეარჩიეთ თემა, რომელიც უკავშირდება აი ამ პედაგოგიზაციას, ბავშვთა უფლებებს, ასეთ რამეს და ბატონო იმერს ეს ერთი კვირით ადრე მივაწოდოთ ჩვენ, ამას მოამზადებს, მომზადება ჭირდება, ჩარჩოში მოქცევა ჭირდება და ერთ დიდებულ ლექციას კიდე შემოთავაზებს ჩემი წინადადება და თხოვნა იქნება ეს სადღაც თებერვალ-იანვარში, იანვარ-თებერვალში ბატონო იმერ. მადლობა. დიდი სიამოვნებით. მოდი ინიციატივა გამოვიჩინოთ და გამოიჩინონ ამ ჩვენმა მსმენელებმა. აქედან წამოვიდეს წინადადება და ცოტა 1-2 კვირით ადრე რო ვიცოდეთ ჩვენ და ამ თემაზე იმუშაოთ თქვენ და შესაბამისი ლექცია მე იანვარ-თებერვალში. ბატონო იმერ, ნამდვილად საინტერესო ლექცია იყო, მართლა მივეჯაჭვე და ვეღარ მოვშორდი დედა საინტერესო და მომეწონა ფორმატს, რომ აი დისკუსიის და ჩართულობა და ეს ინტერესი გამოიწვია მსმენელებში და მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ აი ხარ მადლობა ირინე, მადლობა საინტერესო რჩევები იყო ნამდვილად და მე მგონი გაითვალისწინებ ჩვენი მომავალი პედაგოგები და კოლეგები და რა თქმა უნდა როგორც მშობლები მიიღებენ ამ რჩევებს და გაი კიდევ ერთხელ მადლობა და დაგა მადლობა მადლობა მოვისმინოთ შემდეგი ლექციები. მადლობა ბატონ მამლოსაც ასეთი კარგი ორგანიზაციული საკითხების ორგანიზებისათვის. მადლობა და გამოჩვიდობისა. კარგად მადლობა, კარგად ირინე. ეს ჩანაწერი გაკეთდა, დაახლოებით 2 საათ ნახევარია YouTube-ზე აიტვირთება ნოდარი მეუბნებ ამას და
იქაც შეგიძლიათ მოусმინოთ მერე საჯარო შემთხვევაში კიდე ამ ჩანაწერს. ასე რომ დიდი მადლობა ვებგვერდზე აიტვირთება და პლუს კიდე Facebook-ზე და აიტვირთება და YouTube-ზე აიტვირთება ლექცია მთლიანად. დიდია დრო და საჯარო შემთხვევაში ნებისმიერი ფრაგმენტულად მაინც შეგიძლიათ მოусმინოთ რაც დაგაინტერესებს თქვენ. დიდი მადლობა მადლობა, მადლობა, ნახვამდის, ალოში. მადლობა, კარგად ჩანდება. მადლობა, კარგად ჩანდება. მადლობა, კარგად ჩანდება. ნახვამდის, ნახვამდის.